გამარჯობათ მეგობრებო. ინტერნეტის პრობლემების გამო რამდენიმე წუთის დაგვიანებით ვიწყებ. დიდი მადლობა მინდა გითხრათ ყველას, ვინც უშინწინდელი გამოსვლიდან, წინა გამოსვლებიდან გამომდინარე შეუმეხმიანეთ, მომწერეთ, შეფასებები გააკეთეთ, თქვენი წინაადებები გამომიგზავნეთ, ვინც ხარ დღეს ჩვენთან ერთად, ვისაც გაქვს საშუალება გააზიაროთ და არის იმის შესაძლებლობა, რომ მეტ მნახოს ეს გადაცემები. ჩვენ არავის არაფერს თავზე არ ვახვევთ, უბრალოდ ჩვენ მეცნიერთა გუნდის სახელით ვაყალიბებთ მოსაზრებებს. დღეს ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტია წარმოსადგენი. ეს ხალხმა უნდა იცოდეს, რა წინადადებები უარყვეს, რას გაუკეთეს იგნორირებმა პარტიებმა, პარტიათა ლიდერებმა. იმის გათვალისწინებით, რომ არის კიდე რამდენიმე შეკითხვა შემოსული, ამიტომ მე რამდენიმე წუთის შემდგომ წარმოგიდგენთ იმ დოკუმენტს, რომელიც მნიშვნელოვანია ჩემი აზრით და ის არ კარგავს, რა დღეს ამ დოკუმენტს ვადგენთ, არა იმიტომ, რომ რა კარგები ვიყავით, რომ ეს დოკუმენტი მივწერეთ მაშინ ხელისუფლებას და სხვა რგოლებს და გამოვაქვეყნეთ, არამედ ჩვენ დღეს მოსახლეობას ვეთათპირებით იმის თაობაზე, რომ ძალიან ცუდი მოხდა ეს დოკუმენტი, რომ არ გაითვალისწინეს და დღესაც რეალურად დღის წესრიგში დგას, რომ ამ დოკუმენტის განხილვა, ამ დოკუმენტზე თუნდაც რეფერენდუმის ჩატარება, ამ მიმართულებით რაღაც რეფერენდუმის, ამ პლებისციტის ჩატარება საქართველოსთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ვიდრე ამ საკითხს შევეხებოდი, მე არ მინდა დავტოვო ყურადღების გარეშე შეკითხვები, რომელიც მოვიდა დაწყებული იმ ძალიან დიდი დაძაბულობიდან, რომელიც იყო რუსეთი რუსული დელეგაციის ჩამოსვლის გამო და შეკითხვები, რომელიც დღეს ჰქონდა, მაგრამ მე თავში მაინც დავიწყებ პოზიტიურით. პოზიტიურით, იმიტომ რომ დღეს რეალურად ჰქონდა საშუალება მეცნიერთა სხვა სამ სხვადასხვა ჯგუფს შეხვედროდი. ბატონებო, კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ, რომ ეს არ არის, რა თქმა უნდა, მხოლოდ ამ დღევანდელ და რაღაც საკითხებთან დაკავშირებული, მხედლობაში მაქვს მართვის სისტემის შეცვლასთან დაკავშირები. რა თქმა უნდა, მართვის სისტემის შეცვლა იქნება შედეგი იმისა, რომ ყველა ეს პროგრამა რეალიზებული იყოს. აი ამ რამდენიმე ხნის დღის წინ, ჩემი გამოსვლების გამო რიონის ხეობასთან დაკავშირებით, მეცნიერთა ერთმა ჯგუფმა, რომელთანაც ადრე მუშაობდით, და აგზელებდნენ ამ საკითხში გაღრმავებას ამ სიტყვის სრული მნიშვნელობით, დამირეკეს და მითხეს, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ჩვენი შეხვედრა სოფლის მიმართულების, სოფლის მეურნეობის მიმართულების რამდენიმე სპეციალისტთან, რომელთა ახალი შემადგენლობა შემოვიდა ჩვენს, როგორც იტყვიან, ჩვენს რიგებში. ამის ინიციატორი და დღეს ჩვენ საუბრობდით ერთთან, ბატონ თენგიზ ჯალიაშვილის ინიციატივა არის ძალიან ბევრი რამდენ ამ საკითხთან დაკავშირებითაც, შევიტყვე საოცრად მნიშვნელოვანი რამ, რომ საქართველოს, აი ეგრე ჩანაწერიც მაქვს, საქართველოს მიწების, სასოფლო სამეურნეო მიწების 55-65%, 55-65% არის სარისკო ზონა სასოფლო სამეურნეო საქმიანობისთვის. Ну, как предлобаში მაქვს ის, რომ კოხის და სხვადასხვა მიზეზების გამო, ну, რომელთან შეიძლება დაუცველი იყოს მოსახლეობა და დაზღვევა ჭირდება ამას და ძალიან სერიოზული კანონი და რაღაც, ну, ეს მისაღებია, ну, ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია. მაგრამ ნახეთ, მეცნიერები რას ამბობენ, არის 25%, ეს არის სტაბილური ზონა სასოფლო-სამეურნეო, აი, რომელშიც, რომ სადაც არავით არის საშიშროება, არ არის სასოფლო-სამეურნეო საქმიანობა. აი ამ სტაბილურ ზონაში შედის ნამახვანის ის ადგილი, სადაც ნამახვანის ხესი შენდება და შედის მთელი რიონის ხეობა. აი ახალი სერიოზული არგუმენტი. რატომ საუბრობ ჩვენ იმაზე, რომ ესე იგი ჯერ დოკუმენტები არ გამოაქვეყნეთ, რატო გეშინიათ, არ ვიცით. სტრატეგიული ხეობაა და რატო აშენებთ? მნიშვნელოვანია ძალიან ეს ხეობა და რატო აკეთებთ ამას? შეუსწავლელია, რა სიმდიდრეა იქ მიწაში, ეს ყველაფერი შეუსწავლელია, რეალურად დადასტურებულია, რომ არავინ არაფერი არ იცის, ძალიან ბევრი ამბობს, რომ ოქრო მადანია ძალიან დიდი რაოდენობით და ამიტომ იმის დატყორვა არ ღირს და გაცილებით დიდი სიმდიდრეებია მიწაში, ვიდრე მივიღებთ მიწის ზემოთ, თუნდაც აი ხელში შვენებლობით. Ну, ბევრი სხვა რამ კიდე, რომელზეც საუბრობდნენ, მაგრამ ეს დღეს მნიშვნელოვანი არგუმენტი დაემატა. ვიმეორებ, მეცნიერები ამბობენ, საქართველოში 65%-ამდე სასოფლო სამეურნეო მიწების 65%-ამდე სასოფლო სამეურნეო საქმიანობისათვის სარისკოა.
25% არის, როგორც იტყვიან, აი საოცრად კარგი სასოფლო სამეურნეო საქმიანობისათვის. ამ 25%-ში ერთ-ერთი ყველაზე გამოკვეთილი ტერიტორია შედის სწორედ რიონის ხეობა, ის რომის დაკვირვა უნდათ. Ну, аргументи. Გავაგზელო აღარქეს. Ჩვენ ყველას ვეუბნებით, რომ ნუ ხართ ბატონებოზე, ზოგიერთი ავად იმის გამო, რომ არ უნდა აშენდეს, ან ავად იმის გამო, რომ უნდა აშენდეს. ჩვენ ვლაპარაკობ დავდოთ სასორზე. ხესი რომ ჭირდება ქვეყანას, ამას მე ნუ მიმტკიცებს ვინმე. ამას მე იქეთ უმტკიცებდი სხვას. Მაგრამ ვიმეორებ, მე პატივს ვცემ ეროვნულ მოძრაობას, სწორედ ეს დღეებია დღეს. აი 31 იყო გუშინ წინ 9 აპრილი მოდის და პატივს ვცემ ეროვნულ მოძრაობას იმ გადაწყვეტილებას, რომელიც რუსთაველის საზოგადოების თითქმის გაფართოებულმა შემადგენლობამ სპეციალისტთა იმუსაზრებებს, რომლებიც იყვნენ მაშინ ესენ კორიფეები იყვნენ, პატივს ვცემ ამას, ჩვენ არ შეიძლება რომ ამ ადამიანების მიმართ უპატივცემულო დამოკიდებულებით ვიყოთ და ვამბობ იმას რომ ამ ხალხმა მიიღო ეს გადაწყვეტილება. ასე ადვილად მოსკოვს დაუპირისპირდნენ, კრემლს დაუპირისპირდნენ, არ მიცეს მშენებლობის საშუალება. ეროვნული დამოუკიდებელი სახელმწიფო ვართ ხალხო და ყველაფერს ამართლებენ იმით, რომ ასია თურმე ყველა ქვეყანაში მიწა უნდა გადაეცეს რამდენიმე წლით და რაღაც ჩვენ ყველა ხესე ვითხოვთ იმას, რომ მიწა გადაეცეს, ვიდრე ხესე იქნება იქ. იმიტომ რომ ეჭვი არავის არ ეპარება, რომ მეცნიერება მიდის ისე, აღარავით არის ხესების აუცილებლობა არ იქნება გარკვეული წლების შემდგომ, იმიტომ რომ ენერგიის სხვა საშუალებები შემოვიდა უკვე. ამის მაგალითია ისლანდია და ამის მაგალითია საქართველო, რომელსაც ვერ ვიყენებ ჩვენ, თორე ცხელწყალზე დგას, როგორც იტყვიან, მთელი დასავლეთ საქართველო და ენერგიის უზღვავია, წყაროა ეს ცხელწყალი და ის ოკეანე, რომელზეც არის დასავლეთ საქართველო. აქვე გავაგზავნებ მეორე წინაადებას მეცნიერთა მეორე ჯგუფთან შეხვედრის თაობაზე, რომ იყო წინაადება და დღეს ამას ჩვენ ადრეც ვჟელოდით ამ საკითხზე, გენიალურ პიროვნებებთან არის დაკავშირებული, არ მინდა დღეს ამის თაობაზე ვისაუბრო, რომ 402 კილომეტრია სულ ზღვის ნაპირი აფხაზეთის ჩასვლით საქართველოს ტერიტორიაზე, 402 კილომეტრი. და აქედან რეალურად საშუალება არის 40 კილომეტრზე პირველ ეტაპზე, ანუ ისაც ბათუმთანაა დაკავშირებული, აი მოხდეს რკინიგზის რიანდაგის გადატანა, არავითარ დიდ სირთულეებთან დაკავშირებული არ არის, თანაც იქ მექანიზმია ჩამოყალიბებული, როგორ უნდა მოხდეს, საქართველოს არავითარი თანხა არ ეხარჯება პირიქით. ეს ხდება მოკლედ ერთი ძალიან დემოკრატიულად შენებარე, ის იქნება უკვე როგორც იტყვიან, თანაც ამას ამობენ, რომ ეწოდოს, ესე იგი, საქართველოს ოქროს ნაპირი. აქ დაკვირდით მეცნიერები რას ამბობენ, ქერჩიდან მოდის წყალი, ცივი წყალი, რომელიც ბათუმთან 80 კილომეტრზე სიღრმეში, ესე იგი ხეულს აკეთებს, ანუ იქ ბრუნავს უბრალოდ. ეს არის აი ღთით ნაჩუქარი ჩვენთვის. ღთის ნაჩუქარი ჩვენთვის. 8 გრადუსია ტემპერატურა. და ეს მეცნიერები ამტკიცებენ და როგორ ჩანს ეს წარდგენილი ჰქონდათ ადრე, მე ამ დიდი ხანია ვიცნობ ამ პროექტს და უჭკვიან ეს კაცი უდგას ამას სათავეში, ამ პროექტს და დიდი ხანია საუბრობენ, მაგრამ დღეს უკვე ყველაფერი დასაბუთებულია, რომ ერთი ენგურის გამომშევება რაც არის, იმდენი ენერგია იქნება მოპოვებული ამის ქერჩიდან მომავალი, აი რაც ბრუნავ, როგორც იტყვიან ამას ეძახიან ბათუმის ანტიციკლონი. ასე ქვია, ასე ეს, წაიკითხეთ, ნახავთ, რომ შეხვიდეთ, იმაში ნახავთ, ბათუმის ანტიციკლონი. საქმე იმაშია, რომ მეცნიერებს არავინ ესაუბრება, არ უსმენს და სრულიად სხვა საშუალებებია, რომ განვითარდეს ქვეყანა. ბათუმის ანტიციკლონი რეალურად ენგურხესის ერთი, რასაც გამოიმუშავებს, ინდენ ენერგიას იძლევა, ანუ ზღვის ნაპირზე წყლის პრობლემა მოხსნილია, გათბობის პრობლემა მოხსნილია, ცხელი წყლის პრობლემა მოხსნილია. საოცარი რამეა, ბატონებო. ვიმეორებ, ეს არ არის რაღაც ილუზიები, ეს არის დასაბუთებული, დამტკიცებული უკვე ძალიან ბევრი რამ, აი რომელზეც ჩვენ საუბრობთ და დიდი მადლობა მეცნიერთა ამ ჯგუფებს, რომლებიც მუშაობენ. მე არ მინდა, აი იმიტომ ვარ აი ესე თავგამოდებული და აი იმიტომ ვიცავ მეცნიერებს, რომ უჭკვიან ესე ადამიანები არიან საქართველოს ჯერ კიდევ ყავს რაღაც წარმოუდგენლად, ესე იგი ძლიერი ადამიანები, რომელთაც ქვეყნის გარეთ უფრო დიდ პატივს მიაგებენ ვიდრე ქვეყანაში. ჩვენ დღეს რეალურად გვაქვს საშუალება, რომ შევაბრუნოთ ეს მომენტი და აი ამიტომ უყევი ყველაფერ ამას. აი ეს
ორი რამ, რომელიც მე თქვენ გითხარით, აქ ძალიან ბევრი რამ მოაქვს, 5-6 პურცელი გავავსე დღეს, აი აქ რომ, ესე იგი, 13000 გექტარი თავისუფლდება რკინიგზის გადატანით და გითხეს ერთი რომელიმე ქვეყანა გვაჩვენეთ გარდა საბჭოთა კავშირის ქვეყნებისა, სადაც ზღვის ზოლში განსაკუთრებულ ადგილზე რკინიგზა გადიოდეს და ოქროს ადგილს იჭერდეს. Ну ეს არსად არ არის, აი როგორც ვიმეორებ აი აქ ჩვენთან და დღეს გამოკვეთილად მე ვამბობდი ნიკო ნიკოლაძეს თან დაკავშირებით, რომ ნიკო ნიკოლაძე ამბობდა, რომ ერთ-ერთი ყველაზე დიდი სიმდიდრე საქართველოსი არის ზღვა. აი ნახეთ დღეს მეცნიერებმა რა მითხეს თქვენს. კი სწორია, რასაც თქვენ ამბობთ, მაგრამ უფრო უკეთესი გამოთქმა აქვს ნიკო ნიკოლაძესო და აი ჩამაწერინეს აგერ ზუსტად. ნიკო ნიკოლაძე ამბობს: ნუ ეძებ სხვა მოკავშირეს. ერთადერთი მოკავშირე ეს არის შავი ზღვა საქართველოსთვის. აი რა პოტენციალი ჩვენ შავი ზღვა გონია რომ სანაპიროზე დავისვენოთ. შავი ზღვის პოტენციალი არის კოლოსალური. განუზომელი და მეცნიერები ამბობენ რომ ჩვენ 15-20% ვიცით და ეს 15-20%-იც კი აი საქართველოს აქცევს სრულიად სხვა ქვეყნად. სრულიად სხვა ქვეყნად. აბსოლუტურად გამოუყენებელი პოტენციალი. ყველაფრის მიღების მარტივად თქვენს რომ მარილი როგორ შეიძლება საქართველოს შემოქონდეს სხვა ადგილიდან. აქ თქვენს დღეს როგორ შეიძლება ამის მოპოვება ყოველგვარი რაიმეს გარეშე და რამდენი მილიონი გადის ქვეყნიდან და თქვენს რომ ორი რამ საქართველოში მარილი და შაქარი, რომელშიც უამრავი უდიდესი თანხა გადის და ჩვენ ლარს არ თყავს ეს და სახელმწიფოს შემოაქვს და ნახეთ რა გახდა შაქარის ფასი რა არის და თუნდაც მარილი და რა ვიცი ბევრი სხვა რამ, ისინი ამბობენ რომ ეს რეალურად საქართველოს ექნება, ესე იგი მეცნიერთა აზრი ასეთია რომ საქართველოს შეუძლია ეს ყველაზე იაფად მოიპოვოს, ამას ჭირდება უბრალოდ გადაწყვეტილება მეტი არაფერი და თქმა იმისა რომ 1 3 4 5 მილიონი ჩავდოთ ამ საქმეში. დღეს სოფლის მეურნეობის სპეციალისტები ამბობდნენ რომ პესტიციდების გამოყენება საქართველოში ყავს ძალიან დიდი ლობი. ეს არის ჯანმრთელობის წინააღმდეგ მიმართული ყველაფერი. და ძალიან კარგი ფორმულა, რომელიც მიკანახეს დღეს აი რომ ესე იგი მოსახლეობის კურნალობა უფრო ძვირი ჯდება დღეს საქართველოში, ვიდრე ჯანსაღი ყובה. ესე იგი თუ ჩვენ ჯანსაღ ყובהზე გადავიყვანთ საქართველოს მოსახლეობას, პესტიციდებს გამოვრიცხავთ და მაგრამ ამის გამორიცხვა ძალიან დიდი, იმიტომ რომ შემოაქვს ხალხს ესენი ფულს აკეთებენ ამაზე. ესენი ხელისუფლებებთან დაკავშირებული, არა მარტო ამ ხელისუფლებასთან, ძველ ხელისუფლებებთან დაკავშირებული პიროვნებებია და კარგი რამ გითხეს. დღეს იმიტომა ეროვნული ხელისუფლება საჭიროა რომ თუნდაც ის გავიგოთ, გავაანალიზოთ, ვის რა შემოაქვს ქვეყნის გარედან, რატომ შემოგვაქვს ეს და მაშინ როდესაც რატო ებრძვით ადამიანები ჯანმრთელობას ასე, მაშინ როდესაც ჩვენთან ქვეყანაში შეიძლება ყველაფერი პირიქით იყოს, რომ ჯანმრთელი თავი ხალხი გვყავდეს 90 წელი, მეცნიერების მაგ გითხრეს დღეს 90 წელი, როგორც საშუალო ასაკი შეიძლება საქართველოში ძალიან მოკლე პერიოდში გახდეს და ეს საავადმყოფოების რაოდენობის შემცირება დაგჭირდეს და არაზრდა და არა და ამ კოლოსალური ფულის ხარჯვა ჯანმრთელობისთვის, მაშინ როდესაც გაცილებით ზიაფი დაგვიჯდება გადასვლა, ესე იგი აი ამ იმუნური მიმართულების კვების პროდუქტებზე, იმუნური მიმართულების კვების პროდუქტებზე. რატო ვაგვიანებთ ბატონებო? რატო ვაგვიანებთ? მე დღეს ნახე ძალიან ბევრი პიროვნება რომ ამბობდნენ რომ სოფლის მეურნეობის მინისტრს შევხვდებით, გველაპარაკება რა კარგია, რა ძლიერია, ოხ, ამას რა მოისმინე, რაღაც და გონია რომ და ასე შემდგომ და დამთავრდა. რომ მივწერეთ კომიტეტის თავმჯდომარეს, პასუხს ვიღებ, რა კარგია, გენიალურია, დამთავრდა. ყველაფერი რატო? იმიტომ რომ ერთვებიან ეთყობა ის ძალები მე რომელსაც შემოვაქვთ, სწორედ ის რაც პესტიციდებთანაა დაკავშირებული და ამას მაფიაა ეს სერიოზული და ჩვენი ადამიანები ჯანმრთელობის ხარჯზე ვიღაცამ დიდრდება. ამას არ უნდა მოერიოთ და ვერ უნდა მოერიოთ. აბა ხელისუფლება რისთვის ვარ ჩვენ? თუ ამის მონაწილე არ ახარ ხელისუფლება, ამის მორევას რა უნდა? მე ბოლოში როცა დამთავრდება ეს, ვიტყვი პირველ აპრილთან დაკავშირებულ ერთ რამეს გუშინ, სპეციალურად ამის გამო გადაცემა არ გავაკეთე, მაგრამ ზოგიერთმა ადამიანმა რაღაც რადგანაც მომწერა, ნუ ამის გამო შევეცდები რომ ეს დღეს მოვისმინე უნიკალური რამ კიდე, რომელიც ქაცითელთან დაკავშირებით საქართველოში არიციან რომ ქაცითელი ჩვენგან ხوارწასული მეცნიერებმა გამოაოცეს დღეს. აი პოლიტიკური ელიტა
რომელიც არ ეთათპირება მეცნიერებს და აზიარ არიან. ესე იგი, დააგვერდით, ესე იგი, კაციტელი არის საქართველოდან წასული. გაცილებით მეტი რაოდენობით სხვაგან მოიპოვებენ უკვე მას. და იმდენად ცნობილი ღვინო გახდა ეს კაციტელი, რომ უკვე შექმნილია საერთაშორისო ორგანიზაცია კაციტელთან დაკავშირებული. და ამ საერთაშორისო ორგანიზაციის ხელმძღვანელი, ერთ-ერთი ძირითად ხელმძღვანელი გახლავთ შარლ მიშელი. გესმით ბატონებო. ევროპის პარლამენტის, ევროპის აი პირველი პირი, ვინც ჩამოვიდა ჩვენთან, ის არის სწორედ კაციტელის საერთაშორისო საზოგადოების პრეზიდენტი, თუ არა, ნუ ერთ-ერთი მთავარი პირი, ნუ მეუბნებიან პრეზიდენტი. ჩვენ აზრზე არ ვართ არავინ არ ქვეყანაში. რატო მეცნიერებმა იციან, მეცნიერებმა ეს ყველაფერი მათთვის ცნობილია, ჩამოვიდა კაცი, რომელსაც ის მაინც უთხარით, რომ ჩამოვიდა, რომ თქვენ ჩამოდით იმ ქვეყანაში, რომელი ქვეყნიდანაც იწყება კაციტელი და თქვენ ხართ ამ საერთაშორისო ომის ხელმძღვანელი და ესე იგი ორგანიზაციის ხელმძღვანელი და ძალიან დიდი ამბავია, ხო? და მეცნიერები ამბობენ, რომ და ძალიან ძლიერი პიროვნება საუბრობდა დღეს იმაზე, რომ უნდა ჩაუდგეთ სათავეში კაციტელის ფესტივალს. და ეს კაციტელის ფესტივალი უნდა შედგეს. აი მეცნიერები, აი ჭკვიანი ხალხი, აი რისი გაკეთება შეიძლება. აგარ როგორ შეიძლება დიპლომატია წამოვიდეს სწორედ ძალიან კარგი რამით. კაც ჩამოვიდა, რომელიც კაციტელის საერთაშორისო ფედერაციის პრეზიდენტია, ის არის ჩვენი მთავარი მომრიგებელი, ღვინობა ის დაგვედგა მაგიდაზე კაციტელი ან დავლაპარაკებოდი და გვეთქვა ეს. არავინ არაფერი არ იცის ისევე როგორც დამთავრდა 31 დაიწყო ხვარაფერი ხელისუფლებას არავითარი ღონისძიება არ ქონია პირველ რეფერენდუმთან დაკავშირებით. დამოუკიდებლობა მოიპოვეთ. გძულთ ეს დამოუკიდებლობა ბატონებო, თუ რა არის? ვერ გავიგეთ რას ნიშნავს ეს? ბატონ თამაზ ყურაშვილთან ერთად პირველ პარლამენტში ვიყავით და დღეს საუბრობდით და ალბათ ჩვენ თვითონ აი ვენდეთ იმას, რომ ხელისუფლება რაღაცას გააკეთებდა და მოვილაპარაკეთ, რომ ალბათ შესაძლებელია ეს ჩვენი დამოუკიდებლობა, ამიტომ რომ აშკარად არაფერი არ გააკეთეს და უფრო მეტიც დამთავრდა შეხვედრა, ესე იგი ევროკავშირის საელჩოს შტაბინაში გამოვიდა ყველა პოლიტიკური ლიდერი 31 რიცხვში უკვე იყო საქართველოს დამოუკიდებლობის დღე. ერთს არ გახსენებია, რომ ეთქვა, რომ ხალხო მოდით რა ერთი აგერ, მოდით დავდგეთ რა, ყველა პარტია ხო აქ ვართ. საქართველოს დამოუკიდებლობის რეფერენდუმის დღეა დღეს. რა გვემართება ხალხო? რა გვემართ ეთქვა ვიღაცას? აი ასეთი რა, მაგრამ სად არის? მაგრამ ტელევიზიაა ამამდე მიიყვანეს ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ამის მაგალითია კონკრეტულად. ორი დღეა ძალიან ძიმე მდგომარეობაში, როგორც თქვენ, მეც, მით უფრო ქართული ერთობის დარბაზის ერთ-ერთი დიდი ამფუძნებელი, მერაბ ბერძენიშვილის სახლში რომ იქნებოდა მოქმედების მანიფესტი და რეზო ჩხეიძის სახლში რომ მოეწერა, ერთ-ერთი პირველი ბატონმა ანზორ ერქომაიშვილმა მოაწერა ამას ხელი. ბოლო კონგრესებს ის ერთ-ერთი ხელმძღვანელი იყო ბოლო კონგრესების მეცნიერთა და განსაკუთრებით გასულ წელს, რომელიც შედგა ესე იგი გელაჩი და ჩვენ საიძე სადაც ვისაც გაქვს საშუალება უყურებთ ამას ჩემი გვერდიდან ვებს გვერდი ესე იგი Facebook-ის ჩემი გვერდიდან, აი იქ დევს სწორედ ის მისი ბატონი ანზორის გამოსვლა გელაჩი და არა მარტო ის, აი წერილი რომელსაც არ მოგიდგენთ მე თქვენ, ბატონი ანზორი თავმჯდომარეობდა იმ სხდომას და ოქს ხელმოწერა ბატონი ანზორისა იმ დოკუმენტის, რომელიც და ნუ ეხლა დღეს ყველანი რომ წავიდა კაცი დავტირით, მაგრამ აი რა მიწერა ბატონმა ანზორმა და ბატონი ანზორი რომ თავმჯდომარეობდა სხდომას, რა იყო დოკუმენტი, ქვეყნის გადარჩენის დოკუმენტი, არავის ეს არ გახსენებია და დღეს დავტირით ყველანი. თუმცა მივესალმები იმასაც, რომ ერთ-ერთმა პიროვნებამ ძალიან კარგად თქვა, რომ აი იმდენად დიდი კაცი იყო, იმდე კოსმოსში წავიდა, აი სიმღერა, ესე იგი იმდენად მნიშვნელოვანი, იმდენად ესე იგი აი სულიად განსხვავებული პიროვნება იყო, რომ გლოვის დღეთ გამოვაცხადებდიო მე 20 ესე იგი დაგზავნის დღეს და ეს იქნებოდა ბატონ ანზორთან, რადგან და თაცმინდაზე მას გურიაში უნდა და დასაფლავებულიყოთ, მაგრამ თაცმინდაზე, რადგან ეს იქნება და ყველა ვინც დასაფლავებულია თაცმინდაზე იმათვის და ამავე დროს იქნებოდა კოვიდით გარდაცვლილთა აი გლოვის დღე იქნებოდა ერთი ამემის. აი ამას უნდა ფიქრი, ასე უნდა ვერთიანდებოდეთ ქვეყანაში. აი ძალიან კარგ ჭკვიან კაც მართლაც აი გამოცდილ პიროვნებას მოვიდა აზრი იმის თაობაზე, რომ ესე იგი ეს დღე გამოცხადდეს როგორც გლოვის დღე. დიდი პიროვნება წავიდა, ჩვენ კიდე ვერ გძნობთ დღეს, მაგრამ მე ტელევიზიები ვახსენე წეღან. ნახეთ რა მოხდა. მოსულია ყველა ტელევიზია. ნუ ეთყობა ელოდებიან ვიღაც ვიღაცებს იქ პოლიტიკოსებს.
კორიფეები არიან, სიმღერის არ ინტერვიუს არ იღებს არავინ. იაპონიის ელჩი მოვიდა დღეს, ძალიან თავისი სამძიმარით დოკუმენტი მოიტანა, გადაცა ყველაფერი, ძალიან დიდხანს ესაუბრა ბატონი ანზორის მეუღლეს, ერთ ტელევიზიას არც გადაუღია, არც უჩვენებია. მოვიდა ორი პოლიტიკოსი, რომელთაც არც მინდა რომ ახსენო რა უნდათ იმათ პოლიტიკაში საერთოდ და იმათ ინტერვიუები აიღეს გარე. ჯერ პოლიტიკოსი არ უნდა აძლევდეს სამებაში და სამების ტერიტორიაზე ინტერვიუს. მე რომ მკითხოს კაცმა. არც ჟურნალისტი არ უნდა აწუხებდეს იქ პოლიტიკოსი. იქ თუ გინდათ აიღოთ, უნდა კითხოთ სწორედ მეგობრებს და სიმღერის მეფე წავიდა და გლოვის დღე უნდა იყოს ქვეყნისთვის, დაობლდა ქვეყანა და იმ ხალხს კითხეთ, ვინც კორიფეები ამ ქვეყნის დღეს და რა იმას იმ პოლიტიკო რო გითხრათ გვარები ვისი ვისთან აიღეს ინტერვიუ გაგეცინება და აი პოლიტიკოსებს ასე ქმნიან ხალხ პოლიტიკოსებს ტელევიზიები და ქმნიან იქ სადაც ეკლესიაშიც პოლიტიკოსები ლაპარაკებიან ეგ დიდი პიროვნების დაკრძალვის დღესაც პოლიტიკოსები ლაპარაკებიან ეს დიდი მეცნიერები კულტურის მოღვაწეები და სხვა ვის აინტერესებს აი ამიტო ეს ანტიქართული ეს ტელევიზიები რომელზეც ბატონ მანზორმა რომ მოეწერა ხელი დამოკიდებისა დეკლარაციის და ერთი ძალიან დიდია მოქმედების მანიფესტს რომ მოეწერა ხელი იქ წერია პირდაპირ რომ კატასტროფაა ქვეყნის ის ტელევიზიები რომელიც დღეს გვაქვს ისინი იბრძვიან არა საქართველოსთვის არამედ ებრძვიან საქართველოს აი რეალურად იქაც დადასტურდა დღეს მის საღამოს მე უბრალოდ მინდა რომ დიპლომატია და პოლიტიკური კულტურა რომ არ არის ქვეყანაში ამას ადასტურებს ბევრი რამ ტონი რომლითაც პოლიტიკოსები ელაპარაკებიან ერთმანეთს რასაც უწოდებენ ერთმანეთს ამბობენ რომ შერიგება საჭირო და ისეთ სიტყვებს მიმართავენ რომ შერიგება კი არა და თოფი რო კონდეს უნდა ესროლო ასეთ სიტყვას როგორ ელაპარაკება ადამიანი ნუ ესე იგი აი უბრალოდ აბსოლუტურად პოლიტიკური კულტურა დღეს ერთ-ერთმა პიროვნებამ ხელის იმით ესე იგი ბატონმა ვოლსკიმ გაოცებული დავჩი პირდაპირ ანუ ეს რა ხდება ამ ქვეყანაში როგორ აჩვენა რა როგორ გააკეთა ეს აი ახლა ჩვენ დღეს ღირსების ქვეყანა რო ვიყოთ ყველანი და დავდგეთ და უნდა ვთქვათ რომ მე ახლობელი შეიძლება იყოს ჩემი ვინმე მაგრამ უნდა ვთქვათ რომ არა გაქვს ამის უფლება ეს არ არის საქართველო არ არის ეგ აი როგორ შეიძლება ეგეთი რამე გააკეთო იმაში რომ შედიხარ ვინც არ უნდა იყო ბატონმა იმარ მაშინ გიორგი რო შეაგინა დღეს ამ დღეებში ხედავდი შეგინება ამის ინციუჩივე უნდა გვეთქვა რომ დამთავრდა თქვენ პრემიერ მინისტრობა ინციუჩივე როგორც ამას გააკეთებს პიროვნება იმიტომ რომ მიეცა გზა ამას ყველაფერს და რეალურად გაისო ფეისბუქი და ყველაფერი გაგინებს პიროვნება აი ხო თქვა ამას გამოვალმენ და ვიღაცა დაწეს ორ სიტყვას და დედას გაგინებს თან შეხვალ მის გვერდზე და ან სააკაშვილის სურათი აქვს ან ივანიშვილის სურათი აქვს იმას ნუ აი ასეთი ხალხი რო გიჭერთ მხარს როგორ შეიძლება რომ თქვენს მიმართ ვინმეს ნორმალურ ადამიანს მოაზრომი ადამიანს ქონდეს ნდობა აი როცა ასეთი ადამიანები გიჭერენ იქ არ უნდა ნორმალურ ადამიანს იქ ყოფნა არ უნდა უკვე მე არ ვხსნი ამას ბევრმა მომწერა და ეგერ მქონდა იმაში რომ წაშალეთო რა ესენი შეურაცხყოფილი არ შილი ვეუბნები არ შილი იმიტომ რომ ის უკვე დაჟილია ეს პიროვნება როგორ უნდა უპასუხო დედას რო იგინებია რა და ანკიცაა თუ რომ იგინები ამ ესეთი და მეორე მინდა რომ იმას დაუწერე ქვე უნდა შედით მის ფეისბუქზე და ნახეთ და რო ნახავენ სურათებს ვისი სურათებია მიხვდებიან რომ ვინ როგორი უკაცი ადამიანი უჭერს მხარს არ მოგინდება იმათ რიგებში ყოფნა არ მოგინდება რომ შეხვალ დედას კაცი გაგინებს და ოცნება აქვს იმაზე და იონიშვილის სურათი ან დედას კაცი გაგინებს და ნაციონალური მოძრაობა და სააკაშვილის სურათი აქვს გვერდზე როგორ შეიძლება ამ პარტიასთან რაიმე კავშირი გქონდეს ღმერთმა ხელი მომმართოთ მე ეს აზრი მაქვს იმიტომ რომ პატრიარქმა ძალიან კარგად ბძანა დედაზე როგორც გარდაცვლილზე არ ელაპარაკოთ და საერთოდ ყველანაირი გინება არის უბედურება მაგრამ დედას ვინც იგინება ის უკვე სატანა არისო წარმოიდგინეთ და სატანები გავხდით უკვე ხო ყველანი ვინც ამას ვაკეთებთ და უნდა ვილოცოთ ამ ხალხისთვის მაგრამ თვითონაც ხო უნდა მიხედონ თავიანთ თავს აი ამიტომ ეხლა გადავდივარ იმაზე რასაც პოლიტიკურ კულტურასთან არის დაკავშირებული აი ეს დღეები და ნუ მე წავიკითხავ იმ დოკუმენტს რომელიც ჩემის აზრით ძალიან მნიშვნელოვანია ვისაც მოგიხერხდებათ ბოლოსკენ ტოვებ იმიტომ რომ მინდა რომ ბევრი უყურებდეს ნუ ეხლა 300-400 კაცი ძალიან ბევრია კარგია მაგრამ მინდა რომ აი ბევრი და ვისაც გაქვთ საშუალება რომ გააზიაროთ იმიტომ რომ ეს დოკუმენტი ჩვენ ყველა უნდა შევაფასოთ და იმ დოკუმენტის შესახებ უნდა ვილაპარაკოთ მაგრამ ანამდე არ მინდა დავტოვო ყურადღების გარეშე აი სწორედ ის რაც დაკავშირებულია აი ესე იგი გუშინწინდელ ფაქტთან ჩვენ ბატონებო საქართველოში ძალიან ბევრმა აი სოროსელები და ეს მასონური წვეების ის გავაუბრალოთ და დაგვაჯდნენ თავზე. დაფინანსებული პროტესტი არის კატასტროფა.
მაგრამ ეს არ არის მთავარი. აი ჩამოვიდა გარკვეული ჯგუფი, ხო? ჩვენ პასუხისგებლობა, პასუხი უნდა მოვთხოვოთ ხელისუფლებას. როგორ დაუშვით პირდაპირ რეისი, როგორ დაჯდა აეროპორტში? რა უფლებით? როგორიც არ უნდა ყოფილიყო. ესე იგი, თქვენთან შეთანხმებული იყო ყველაფერი, ხო? ვინმეს დღემდე წამოწდა ეს თქვა, არავინ. არო, ამიტომ ამბობ ჩვენ, რომ ღრმა უნდა იყოს პოლიტიკოსის, ის კი არ გჭირდება ჩვენ ურა და აი ქუჩის პოლიტიკა კი არ გჭირდება, ჩვენ გჭირდება ინტელექტუალური პოლიტიკა. მე ვეკითხები ხელისუფლებას, ვინ გახსნა საჰაერო სივრცე? ვინ მიიღო ეს გადაწყვეტილება? რომ დაჯდეს თვითვინავი. მე არ ვარ წინააღმდეგი, რომ თქვა თვითვინავი ან თურქეთის, ან სომხეთის, ან რომელიმეს გავით, ან თუნდაც პირდაპირ ჩამოსულიყო, მაგრამ ეს უნდა ვეთქვა ხალხისთვის პირდაპირ, რომ ასე იქნება ჩამოვლენ. ხო არაფერი არ იქნებოდა, რომ გამოსულიყო პრემიერ-მინისტრი ან ვინმე და ეთქვა, ბატონებო, ხო ხმაური დიდი ხანი იყო ატეხილი და ეთქვა, მოდიან, მე მინდა, რომ მე შევხვდე თუნდაც ამ ხალხს, ვინც მოდის, ჩვენ ესენი მეგობრებად ვაქციოთ ჩვენთან, მე შევხვდე მინდა, მე მათ უთხრა, რომ თქვენ იმაზრზე ხართ თუ არა, აცილაპარაკეთ და ტელევიზიით ეთქვა ყველას, ხო ხედავ, ჩამოფრინდა და იმ ჟურნალისტმა თქვა ერთი რამ, რომ მე არ მახსოვს ასე რომ ვთქვიო. ასე ბევრი ვინმეს აქვს, ასე მოჭრილი, ამოჭრილი, ერთი ვნახე ამ დღეებში, აგერ სააკაშვილი ამბობს აფხაზეთ საქართველოს არ იყო. ჩვენ რა, თქვენ ახლა თუ დაფინანსებული და პროტესტი არ არის გარედან ორგანიზებული, თქვენ პარლამენტში არა ყავთ დღეს რამდენიმე პიროვნება, რომელიც ტრიბუნასთან ვერ ითქვის, რომ აფხაზეთი და განსაკუთრებით ოსეთი საქართველოს შემადგენლობაში უნდა იყოს, რომ საქართველო უნდა იყოს პარლამენტში? ესეთ ხალხი პარლამენტში და ხმამაღლა უთქვამთ ბევრგან, იმათ პარლამენტში ვგუობთ. კარგით, რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენლებმა, ლიდერებმა საერთაშორისო კონფერენციაზე სოროსზე გითხრა ჩატარდა, არ თქვენს, რომ აფხაზეთთან დაკავშირები დამოუკიდებლობა და ის უნდა მიიქცეთ, ხო? მინისტრებად ავირჩიეთ და ხელისუფლება პარლამენტის თავმჯდომარე იყო. ბატონებო, აი სწორედ ესაა ჩვენი უბედურება, რომ ჩვენ არც ვაჟა-ფშაველა გვახსოვს. ვაჟა-ფშაველა ამ გიგანტი გვხავდა, მსოფლიო სწავლობს იმაზე, თუ ზღვა ემართოს ისყლისა, მითაც მე ვერ უღალატებ, გავსეთ როგორი ის თქვა. მაგრამ ეს კი არ არის, მე ვამბობ, პროტესტი უნდა ყოფილიყო, მაგრამ პროტესტი უნდა ყოფილიყო კულტურული და საქართველოს სასარგებლოდ. აი ახლა ვნახოთ რა მოხდა წინა ჩამოსვლა რომ იყო აქ ძველი, რო ჩამოვიდა 20 ივნისის გვარი დამოვიდა, ის დეპუტატი რომ ჩამოვიდა, იმის მერე უკეთესობისაგან შეიცვალა ქვეყანა, უარესობისაგან. პირველი შემდგომ უკეთესობისაგან შეიცვლება ქვეყანა, უარესობისაგან. უკვე ხო ჩანს არა, დავპირისპირდით კატასტროფულად, ხომ? კარგით, ამას თავი დავანებოთ. შეიცვლება ერთი კაცი, რომ ჩამოვიდეს კიდე რუსეთიდან, ეხლა შეიძლება მართლა გამოაგზავნოს პუტინმა ერთი ვინმე რაღაცა და მეორე დღეს შეიძლება ჯარი შემოვიდეს აქეთ უკვე. თქვენ ნუეთამაშებით და ნუელაპარაკებით ამ ქვეყანას 1000-ჯერ მითქვამს, რომ ყველა ლაპარაკობს ცხრად და მშვიდად, იმიტომ კი არა ვიღაცას ვიღაცა უყვარს, იმიტომ რომ იციან თავისი ქვეყნისთვის რა ჯობია. მე ვიმეორებ, მე არ ვიცი საქართველოში რადიკალური პროტესტი რომ იდის რომელიმე ქვეყნის წინააღმდეგ, თუნდაც რუსეთის, ეს დაგეგმილი არის თუ არა რუსეთიდან, ვერ გეტყვით. მე ეჭვი მაქვს რუსეთიდან დაგეგმილი. ის შეგინება რომელიც გაკეთდა, ვინ მოიგო? პუტინმა შეკრა ხალხი მისი მტრებიც კი მის მოსარგებლეს მომხრეებად აქცია, გუშინ წინდელმა შეხვედრა, ვინ მოიგო? ესე იგი აფხაზებისთვის, ჩვენი და ქართულ აფხაზური ურთიერთობისთვის არ ვარგოდა, ქართულ ოსური ურთიერთობებისთვის არ ვარგოდა, საქართველოსთვის არ ვარგოდა. ესე იგი ჩვენი ნამდვილი მეგობრებისთვის უცხოე ჩველაპარაგე ბევრ ვინმეს და ყველა მითხრა, შვიდრვა სახელმწიფოში მქონდა საუბარი, ამერიკაში, გერმანიაში, სხვა ყველას ვკითხე აზრი როგორი, ყველა მითხრა, რომ ეხლა რა გითხრა თუ რა, ნუ ეხლა ესე იგი ეს თქვენი გადასაწყვეტია, მაგრამ ასე პროტესტი არ გამოიხატებაო, იმიტომ რომ იქ თქვენ ჯერ ერთი ყველაფერსო თავი დავანებოთ, ის 40 კაცი არ იცით ვინ იყო და მე რო გავიგე ის 40 კაცი რო ვკითხე ძალიან ბევრ პიროვნებას, მე უგნებია რომ 70-80% იყო ის ხალხი, აი რომლებიც 2006 წელს ქართველებს უაძვევებდნენ, ერთი პიროვნება მივიდა და ქართულ სკოლასთან თქვა, რომ ეს ჩემი სკოლაა და აქ ვერ შეხვალთო და დაიცვა ქართული სკოლა. ასეთი პიროვნება იყო ერთი იქ. და ისეთი ხალხი იყო იქ, რომელსაც კვერცხი ვესროლეთ ჩვენ, ჩვენი მეგობრებიო, მტრებად ვაქციეთ. მე ვამბობ, რომ ჩვენ შეგვეძლო ყველა ესენი, მთელი საქართველოს მასშტაბით გვეჩვენებინა. პრემიერ-მინისტრი ვერ უყოფილიყავი, ვიტყოდი, მოდი ხარ,
ამერიკის მოქალაქე ხარ. ესე იგი, ვინც ჟურნალისტი, ვინც ამერიკის მოქალაქეა, ის ხომ ის ამერიკიდანაა ჩასული რუსეთში. ის მას ეძახიან პრაქტიკულად ამერიკულ პროექტს. ეხლა ლაპარაკობენ პუტინის, პუტინს ლანძღავს უკანასკნელი სიტყვებით ბოლო პერიოდში, მაგრამ ამას ყოველ ამას იმა დაჟინებული აქვს, რომ პუტინის და საერთოდ პუტინს ნუ ეთამაშებით ასე. მე იმიტომ კი არა მას ვიცავ. მე ვიცი რისი გაკეთება შეუძლია და რა აწყობთ მათ. მე ვამბობ ხმამაღლა. საქართველოში რუსეთს არასდროს ისეთი მძიმე როლი არ შეუსრულებია, როგორც ასრულებს ბოლო ათწლეულების განმავლობაში. რუსეთის ლანძღვით საქართველოში მოდიან ანტიქართული ძალები. აი ეს არის მთელი კატასტროფა ჩვენი. ანტიქართული ძალები თვითონ კარგად არიან, კარგად საქმიანობენ, ხან ჟირინოვსკისთან არიან კარგად. ჟირინოვსკი მამბოლო პერიოდში ახო სააკაშვილის გავსიქება არ მომისმენია. ჟირინოვსკი აქებს ჩვენი ოპოზიციის წარმომადგენლებს მსგავსიქება არ მომისმენია. ესე იგი, ვიმეორებ, ახლა მე ნიშნის მოგებით გელაპარაკო, შეიძლება სპეციალურად აკეთებს და ამიტომ არ ვლაპარაკობ ამაზე, მაგრამ მე ვსაუბრობ პოლიტიკურ კულტურაზე. მე ვსაუბრობ, მე ვამბობ ერთ რამეს, რომ სიმართლე, თუნდაც სიმართლე, თუ იგი ვინმე წინააღმდეგ ეს სიმართლე მიმართულია მეორის სასარგებლოდ, საქართველოსთვის ის არაფერს კარგს არ გააკეთებს. მე ხო ვიცი ძალიან კარგად, რომ ეს იყო ეხლა იმიტომ, რომ ვიღაცისთვის ესე ამონებინათ. თუ ქართველ ხალხს ასე ამოვნეთ, ქართველ ხალხს საქართველოს ყველაზე კარგად გუშინწინდელი რამ გამოიყენა პუტინმა, გამოიყენა რუსეთმა და გამოიყენა იმ ხალხმა, ვინც აკეთებს ამ პროტესტ პარტიებმა, დიდ ფულს მიიღებენ ხალხზე კიდე, იმიტომ რომ აწყობთ ეხლა დღეს, თქვათ აი ესეთ საუბარი, იმიტომ რომ პუტინის გამოსვლა ამ დღეებში იყო ძალიან მძიმე. დაოსის კონგრესზე ნახეთ რა თქვა მან. თქვა ერთი რამ, რომ გლობალისტების წინააღმდეგ გამოვიდა პრაქტიკულად. ანუ ვინც ტრამპი დაამარცხა, იმათ წინააღმდეგ გამოვიდა. რა თქვა პუტინმა? მე ოჯახის მომხრე ვარ, ტრადიციების მომხრე ვარ, არაფერი თქვენთან საერთო არ მაქვს. მე ამ ლიბერალურ ძალებთან არავითარი საქმე არ მაქვს. ეს თქვა პუტინმა. ამას საქართველოში არაჩვენებენ. პუტინმა თქვა უმძიმესი რამ გუშინ წინ, რომელიც ზარს უნდა გცემდეს ჩვენ. საბჭოთა კავშირის დაშლის შემდგომ ჩვენ ტერიტორიები დაუთმეთო. არასწორია, მაგრამ ასე რაც თქვა იმას გეუბნები, ტერიტორიები დაუთმეთო რესპუბლიკებს. ჩვენ არ დაუშვებთ ამ ტერიტორიებზე რუსეთის საწინააღმდეგო რამ ხდებოდესო. ეს რა თქვა იცით? დავინახავ რა იმეს და დავარწმუნო. ხალხო, ჩვენ არა გვაქვს, არავის ჩვენთვის არ ცალია. ჩვენ თვითონ უნდა მივხედოთ ჩვენ თავს. მე მგონია, რომ ყველაფერი რაც რადიკალური არის რუსეთის წინააღმდეგ, ეს არის რუსეთის სასარგებლოდ. ქართველებს დღეს 80%-მა, ვისთანაც ჰქონდა ძალიან ცნობილ პიროვნებებთან, რუსეთში მითხეს გარეთ ვერ გამოვდივართო. ჯო ამდენი ადამიანი ცხოვრობს რუსეთში. ესად ქართველები უდიდესი პიროვნებები არიან რუსეთში თამ ხალხს, რა გინდა თამ ხალხთან? რატო აკეთებთ ამას? რა ცუდი რა იყო იმაში, რომ პრემიერ-მინისტრი რომ ყოფილიყავი, მე ვეტყოდი, მოდი ხართ იუბილეს ასანიშნავთ, მოდით რა, მე შეგხვდებით და ვეტყოდი მთავარ სათქმელს და მივცემდი მას სიტყვას და გილოცავ და ვეტყოდი, თქვენ კიდე ამაზეზე ხართ? თუ ამაზე იტყოდი და ვეტყოდი, რომ დღესვე დატოვეთ საქართველო, ეს იქნებოდა კულტურული ყოველგვარი კვერცხის ყველაფრის გარეშე, დიპლომატიით, პოლიტიკური კულტურით, უფრო დიდი პროტესტი, არა პუტინის სასარგებლო, არამედ საქართველოს სასარგებლო. გავაკეთეთ ყველაფერი საქართველოს საწინააღმდეგოდ. დღეს ძალიან ბევრ პიროვნებას გუშინდა დღეს ველაპარაკე და რუსეთიდან უკვე ძალიან ბევრმა განაცხადები რო ქონდათ ჩვენს სასტუმროებში გაიტანეს უკან, ან შეაჩერეს ამის ისა. ვის წინააღმდეგ მოქმედებთ თქვენ? მე მგონია, რომ ბევრს უხარია, თუ საქართველო დაიქცევა, ფული არ იქნება, არაფერი არ გვექნება, პირობები არ იქნება, რო გადაიკეტოს ერთ დღეს დაახლოებით მილიარდი დოლარი შემოდის რუსეთიდან თვეში. პირდაპირ და ირიბად. თქვენ წარმოგიდგენიათ, თქვენ მინდა იცოდეთ, ყველა ბენზოგასამართი სადგური, ყველა სუპერმარკეტი და მარკეტი, ყველა რესტორანი, ყველაფერი რაც აშენებული არის საქართველოში, ყველაფერი არის რუსეთთან შემოსული ფულით. ამ ხალხთან მეგობრობთ, ამ ხალხს დაშუკრავთ, ამ ხალხს კითხეთ მაინც როგორ ჯობია. მე ვლაპარაკობ, პროტესტი უნდა იყოს, მაგრამ იგი უნდა იყოს კულტურული და საქართველოს სასარგებლო და არა საქართველოს საწინააღმდეგო. თქვენ ვერც კი წარმოგიდგენიათ ის პიროვნება, ის ჟურნალისტი, ესე იგი, რამდენად დიდი ავტორიტეტითაა მსოფლიო მასშტაბით, რამდენად დიდი ავტორიტეტითაა,
და რამდენად ბევრი რამ ჩვენ ცუდი გაუკეთეთ ჩვენ ქვეყანას მაშინ როდესაც ჩვენ იგივე ის პიროვნება შეგვეძლო ძიმემ მდგომარეობაში ჩაგვეყენებია მიგეწვიათ რომელიმე ახსენეთ თუნდაც თავარზე და სხვაგაზე მიგეწვიათ და გეთქვათ თუ გაიმეორებთ და იმას რომ არ არის აიმის ისა უნდა მიგემართათ პირდაპირ ეთერიდან ან და გეთქვათ მე ვაკეთებ ინტერვიუს ამ კაცთან და ვთხოვ პრემიერ მინისტრს თავრობას მოისმინეთ თუ იტყოდა ის რომ მე ისევ ამაზეზე ვარ, იმ წუთშივე უნდა ეთქვა, ვინც იქნებოდა წამყვანი, რომელ არხსაც არ უნდა ყოფილიყო, დატოვეთ საქართველოს ერთ საათში. ეს იქნებოდა კულტურული, ეს იქნებოდა სწორი და პირიქით იმ 40 კაც ჩვენ მეგობრად გავიხდიდით და მივეხმარებოდით იმაში, რომ იუბილეს კარგად აღნიშნული და ხოდა ჩვენი მეგობრები, რომელიც ქართულ სკოლას და ქართველებს იცავდნენ მაშინ და ქართველები სახში მიიყვანეს, რომ ვინმეს რაიმე არ მოსულდა, კიდე დარტყმის ქვეშ არ დაგვეყენები ეს ხალხიც და ისინიც იქეთ. მე მაკრიტიკეთ რამდენიც გინდათ. მე ვიცი ერთი რამ. ჭკვიანი ხელისუფლების, ეროვნული ხელისუფლების, რომელიც არც რუსეთის დავალებებს ასრულებს, არც ამერიკის და არც მასონური წრეების და არც ოროსის დავალებებს არასრულებს, საქართველო გაერთიანდება. ჩვენ საოცრად კარგად ვიქნებით ყველასთან და საქართველო იქნება ერთ-ერთი ძლიერი ქვეყანა. ჩვენ რა გვინდა? ვიქნებით დამოუკიდებელი, ვიქნებით თავისუფალი და ვიქნებით ძლიერი და ვიქნებით ერთიანი. ეს გვინდა. თუ ვიღაცა ლანძღოთ, ვაგინოთ და კიდევ უფრო კარგავდეთ და კარგავდეთ იმას პუტინს ყველაზე მეტად აწყობს ისაც მოხდა გუშინ წინ. ერთი ორჯერ კიდე ასეთი გამეორება და შეიძლება რომ თბილისში ვნახოთ რუსი ჯარი უკვე. ეს არის კატასტროფა, რასაც აკეთებთ ბატონებო თქვენ. და თქვენ აკეთებთ რუსულ საქმეს. რუსულ საქმეს აკეთებთ თქვენ. ვინც ამას აკეთებს და დაფინანსებული ხართ. მე რა უთხრა მუშიშროებას ჩვენ დაგვძდებენ და იმ გათასთან ჩაწერებს აკეთებენ და ასე შემდგომ და ის არიცით თქვენ რომ თუნდაც ეს ბევრი რამ რაც ხდება ქვეყანაში რა ფულით კეთდება არიცით და ვერ იღებთ ხმას რატომ იმიტომ რომ ჩვენთან ეშინიათ იმას არ შეუტიოთ იმიტომ ის უკან ისოლოსული გუნდი დგას დღეს ერთ-ერთ პიროვნება მეუბნებოდა ჩვენ ვიყავით ძალიან კარგი ჭკვიანი კაცი და ამბობდა იმას რომ ბატონი გურამ ქართველიშვილი და ჩვენ და რამდენიმე საუბარი იყო და ნუ ლაპარაკობდა იმაზე რომ ესე იგი არ გვინდა რა ამ სოროსელებთან და მე ვთქარი აი ასე არ გვინდა მიგვიყვანა იმას რომ საქართველოს პარლამენტის 99% სოროსულია ასე არ გვინდა მიგვიყანა იქამდე რომ დავკარგეთ ტერიტორიები. ასე არ გვინდა მიგვიყანა იქამდე რომ დაგვაჯდნენ თავზე უკვე. აქ ასე არ გვინდა მიგვიყანა იმამდე რომ განათლების სისტემა წაგვართვეს თავიდან ბოლომდე. ასე არ გვინდა მიგვიყანა იქამდე რომ მეცნიერება მოგვისპეს. ებძვიან ყველაფერი იმასაც ქართულია. ყველაფერი გვინდა რაც ქართულია. ყველაფერი გვინდა რაც ქართულია. სოროსელების ბატონობა ამ ქვეყანაში უნდა დასრულდეს უკაცები ვარ ჩვენ. და ბასონური წრეებისაგან მართული და დაფინანსებული ძალების ბატონობა ამ ქვეყანაში უნდა დასრულდეს თუ კაცები ვარ ჩვენ. მე ამით მას პიროვნულად კი არ ვებრძვი. პარლამენტში შეიძლება იყოს 1-2 სოროსის კერა ვისიც უნდა, მაგრამ ძირითადად უნდა იყოს ერთი ქართული გუნდი არ არის პარლამენტში, ერთი ქართული გუნდი არ არის. და 99% სოროსელები არიან. აქამდე მივიყვანეთ ჩვენ იმით საქმე რომ იცით რა ჩვენ მოვერიდოთ, იცით რა ჩვენ ასე ჩვენის არავითარი მორიდება. არავითარი მორიდება. ომი არის ომი. ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი. ეს ყველაფერი ხომ იცით თქვენ, ყველა პროტესტი საქართველოსში არის დაფინანსებული. დაფინანსებული პროტესტი არასდროს საქართველოს სასარგებლოდ არ იმუშავებს. მეც მქონდა ერთი ორჯერ საშუალება რომ და რაღაცა, ნუ ესე იგი მე არ ვიცი 26 მაისის თანხა ვინ გაიღო, მაგრამ რომ აღარ მივიღებ არაფერში ამაში მონაწილეობას, იმიტომ რომ თუ არ მეწოდინება რაღაცა რო კეთდება, საიდან აეს ფული? თუ ვინმე შეუძლია, აი დღეს ერთ პიროვნებას ვეუბნებოდით, რომ ყოჩა მერაბერძენიშვილი და ყოჩა თითოლარი 100 ლარი, 200 ლარი, 300 ლარი, 400 ლარი, ყველა ვიცოდეთ, მოაქვს და არავინ არ იქნება პატრონი და არავინ არ ეუფროსება და იყოს ერთი ქართული ტელევიზია თუ შემძლეთ ამას, მთელი ქართველი ხალხი და დიდი მადლობა ყველა ვინც ეხმარება ამას, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ იქ შეიძლება სოროსის გუნცაც კონდეს ტელევიზიაში დრო და უნდა კონდეს, მაგრამ ეს არ შეიძლება რომ თავზე დავიჯინოთ. და ნუ არ ჩვენ აი ესე იგი ყველაზე დიდი კათოლიკე ისინი ნუ აღმოჩდით ჩვენ ყველაფერი ამ იმაში რომ ჩვენები და კიდე ერთხელ მინდა ხაზგასმით თქვა ყველაფერი ის რაც ქართულია რას უშვებიან ჩვენს ეკლესიას მე არც იმის დაპირისპირების მომხრე არა ვარ რომ მივარდებიან იქ და რაღაცას დაიწყებენ მე იმის მომხრე ვარ რომ ჩავიდეთ იქ და დაველაპარაკოთ იქ მე უფე პეტრეს და სხვას უთხრათ რომ აღარ გაბედო მეორე თამნაირი რამ თუ ამას გაბედა იცოდე რომ ჩვენს უკვე მესულ არ მაინტერესებს თქვათ ვინმე მე არ მინდა დაპირისპირება ამ ქვეყანაში მე უფე პეტრე რასაც ბედავს ხელისუფლების მხარდაჭერით
იმიტომ ბატონო ხელისუფლება რო ბატონო ბიძინა ივანიშვილს მინდა მიმართო რო ჩადიოდით იქ მე უფე პეტრესთან აწევდით ღამეს თქვენ და მე უფე პეტრე გინდოდა გამოყეჭენებინა საქართველოს ეკლესიის ძინაამდე ყველა პრემიერი მინისტრი ვინც ჩავიდა გამგებელს არ ხვდებოდა და მე უფე პეტრეს ხვდებოდა გაათამამეთ ეს ხალხი დაიჯინეთ თავზე გეშინიათ და იმიტომ წესიერ ხალხს არ ეშინია წესიერ ხალხს პრობლემა არ აქვს ვინც ქართულ პოზიციაზეა მას პრობლემა არ აქვს ვინც იმართება გარედან იმას პრობლემა აქვს იმით რომ იმას ეუბნებიან ა მე უფე პეტრეს ესე არ გაუგეთოთ ა იმას ესე არ გავ იმ არასამთავრობოს არ შეეხოთ იმას არ შეეხოთ აბა რესპუბლიკურ პარტიას არ შეეხოთ სოროსულ პარტიებს არ შეეხოთ ვინ ხარ თქვენ რას კარნახობთ ჩვენ არ არის ეგ ღმერთმა ქნას რო ყველაფერში ვწდებოდე ღმერთმა ქნას მე ვწდებოდე ყველაფერში მე არ მაქვს იმის პრეტენზია რომ მე ვარ მართალი და სხვა მე გეუნებით გურცფელად და ღია ჩემს ას არ არის ჩემთვის ადვილი ამის თქმა იმიტომ რომ ტერინტერზე ჩდება ტერინტერზე ჩდება და მას ხედავ ყოველდღიურად ეგ რა შეიძლება აი მთავარ წინადებას აზეც და მინდა რომ ყურადღებით მოისმინოთ ეს დოკუმენტია უნდა წავიკითხოს არის კონგრესზე მიღებული დოკუმენტი ჯერ თბილისში კონგრესზე რომელსაც როგორც გითხარით ბატონი ანზორ ერქომაიშვილი ერთ-ერთი მთავარი ფიგურა იყო, ბატონი არნოლდ გეგეჭკორი, ბატონი დავით შემოქმედელი, ესე იგი ბატონი რეზო ბალანჩივაძე, ძალიან ცნობილი მეცნიერები, უამრავი პიროვნება, ძალიან ცნობილი პიროვნებები, რომელთაც ბატონი გიგაბათიაშვილი და სხვები, ყველანი აი ძალიან დიდი შემადგენლობა იყო, როდესაც ჩვენ ჩავაბზანეთ დავით ალმაშენებლის ხატი, გელაჩი ძალიან ძლიერი ხატი, დიდი ავტორის შესრულებით და უბრალოდ იმ დღეს და მანამდე კიდე კონგრესზე მივიღეთ. ბატონი ამზორის გამოსვლა როგორც გითხარით იმ კონგრესზე ჩვენს Facebook ჩემს გვერდზე დევს. ეს იყო ერთ-ერთი ძლიერი და კარგი გამოსვლა. და კიდე რამდენიმე გამოსვლა გვაქვს და ჩვენ ამ დღეებში გამოვაქვეყნებთ ამას, იმ დრო დიდი კაცი, ძალიან დიდი კაცი დაკარგა სათნოებით. ამარდა ღვთისმიერიე რო ითხოვდნენ აი ესეთ და როგორი ურთიერთობა ჰქონდა მას პატრიარქთან და როგორი განწყობით იყო. მე ბედნიერი ვარ, ვიყავი იმ დამოკიდებულებით, რომელიც მას ჰქონდა ჩემს მიმართ. და ერთხელ სადღაც იყო წასული და ესეთი რამ მითხრა ხე ჩემთვის, აი რა როგორი რამ არის, რომ ხელის მოწერა იყო საჭირო, აი თქვენ ისო დაიდო ესე იგი ქუძე კადის საქართველოსთვის, იქ არის პრემიერ-მინისტრების სახელზე გაგზავნილი რამდენიმე წერილი. და ერთ-ერთ წერილს ვაწერდით, ხელს უნდა მოეწერა ბატონ აზორ ერქომაიშვილს და მითხრა რომ აი ესე არავარო და მე ვთქარი რომ სასრაფო არა, არავარო და მეუბნება ერთი რამ რომ მე იმდენად გენდობიო. აი თუ მოაწერე ჩემს ნაცვლად ხელი, წარმოგიდგენია თქვენ. ჩემს ნაცვლად მოაწერე ხელი, მე ვთქარი ამას როგორ გავაკეთებ მეთქი და ესე იგი აი დაველოდეთ ორი დღე გადავდეთ ის და დაველოდეთ მას, მაგრამ თავისთავად ნათქვამი თქვენ წარმოგიდგენიათ მე რამხელა სიმძიმე დამაწვა ბეჭებზე ამ ნათქვამით, რომ მე ხელანაირად გენდობი და ჩემს ნაცვლად მოაწერე ხელი. მე ვთქარი ეს წერილი იგზავნება პრემიერ-მინისტრთან. ხო უნდა წაიკითხოთ, ნახოთ, არ ვიციო მითხრა, ვიციო რომ როგორი იქნებაო და როგორ ძიმე წერილი იყო. მოვიდა და კაცურად მოაწერე ხელი. მაგრამ აი ეს დოკუმენტი რომელიც ახლა ნახეთ თქვენ ეს განწყობა როგორი იყო და აი ამის რომელსაც წავიკითხავ ახლა და ამ სხდომას ჩვენ აი მეფე დავითში შედგა ეს შეხვედრა სხდომას თავმჯდომარეობა და შემდგომ გელაჩი იქნა კიდე მიღებული აი აქ არის ყველა პარტიის თავმჯდომარეს გაეგზავნა წერილი ბატონმა ჯუმბერ კოპალიანმა მიიტანა ნათელაშვილის ოფისში პარტიებისთვის და ბატონ ბიძინა ევანიშვილთანაც აი ესე მეცნიერების მიერ იქნა წარდგენილი ეს დოკუმენტი ერთ-ერთი ქალბატონი ლუარა ნიჟერაძე იყო, ვინც იღებდა მონაწილეობას და წარმოედგინეთ თქვენ პროფესორი დოქტორი ქალი წასულია და ოჯახში მუშაობს იტალიაში. აი ესაა საქართველოს დღეს. ესე იგი ეს წერილი არის, მე ვკითხულობ ერთს, რომელიც ცოტა განსხვავებული იყო ბატონი ივანიშვილის სახელზე. აი დაატვირდით და კარგად მინდა რომ ეს წყნარად დაემეთ მინდა წავიკითხო ნელა, რომ აი თქვენ გქონდეთ საშუალება რომ კარგად ნახოთ რა გონივრული ჭკვიანური დოკუმენტი იყო. თან მინდა ვთქვა რომ დღეს ამ დოკუმენტს რომ წავიკითხავ, ესე იგი ორშაბათს უკვე წარმოადგენ მეორე დოკუმენტს, რომელშიც მეცნიერებმა შეიმუშავეს როგორ უნდა შეიქმნას ეროვნული გუნდი. და ყველა შეკითხვა რომელიც გექნება პირველ ნახევარში, როგორც დღეს გავაკეთე ამასთან დაკავშირებით, დიდი პასუხით.
თუ მე საჭირო იქნება, ჩვენ მზად ვართ, რომ 7 რიცხვამდე 7-ში კონგრესია, სადაც უნდა გამოვიტანოთ 21 საკითხი, მანამდე მე მზად ვარ, რომ თუ ვინმეს ექნება, ღიად პირდაპირ ეთერში შევხვდეთ, ეს ოფისში იქნება თუ სხვაგან და ყველა კითხვას მოусმინოთ. აი ესე ღიად უნდა მოვიგოთ ჩვენ ყველაფერი დღეს და ხალხი უნდა დარწმუნდეს იმაში, რომ არის ეროვნული გუნდი, არის ეროვნული მეცნიერება, არის დიდი განწყობა და ქვეყანას უნდა შველა. ქართული ოცნების დემოკრატიული საქართველოს თავმჯდომარეს ბატონ ბიძინა ივანიშვილს. ბატონო ბიძინა, გიდასტურებთ პატივისცემას და მეცნიერთა დიდი ჯგუფის მოსაზრებებზე დაყრდნობით ჩვენი კონგრესი წარმოგიდგენთ ხედვას ქვეყნის მართვის სისტემასა და არჩევნებთან დაკავშირებით. ეს მეცნიერთა ის ჯგუფია, ვიმეორებ, ეს არის გასული წლის ივნისში მიწერილი წერილი, ეს არჩევნების წინ. ეს მეცნიერთა ის ჯგუფია, რომელმაც დიდ მამულიშვილთა მიერ შექმნილ მოქმედების მანიფესტის ერთი სამშობლო, ერთიანი ერი, გაერთიანებული სახელმწიფო, მოსაზრებათა გათვალისწინებით, ორწლიანი მუშაობის შედეგად შექმნა და ერთი წლის წინ წიგნებად გამოსცა ქვეყნის განვითარების კონცეფცია გზა ცივილიზებული სახელმწიფოსკენ და პროგრამული დოკუმენტი ახალი განზომილება რა შემცვალოდ რომ გადავრჩეთ, რომლებიც ყველა ეს დოკუმენტი დაეგზავნა პოლიტიკურ პარტიებს და გეგზავნებათ პირადად თქვენ. მეცნიერებს მიაჩნიათ, ქვეყნის ყველაზე დიდი პარადოქსია, რომ დიდი ინტელექტის, დიდარი შესაძლებლობების ქვეყანაში მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობა ცხოვრობს ღარიბად. რომ დამოუკიდებლობის აღდგენის შემდგომ, რაც დრო გადის, ღარიბი კიდევ უფრო ღარიბ ხატაკდება და მდიდარი კიდევ უფრო მდიდრდება. რომ უკიდურესად პოლარიზებულია, პოლიტიზებულია საინფორმაციო სივრცე, უგულებელყოფილია უცხოეთში მცხოვრებ თანამემამულეთა პოლიტიკური უფლება აირჩიოს და იქნას არჩეული. ქვეყანაში უმძიმესი სოციალური ფონია და დააკვირდით რას ამბობენ და საარჩევნო ყუთთან მისული უმუშევარი, უფულო, დეპრესიული, პრაქტიკულად სოციალურად დაუცველი ადამიანი არა თუ სწორ არჩევანს ვერ გააკეთებს, არამედ უკვე მერამდენედ გახდება სოციალური დემაგოგიის, მოსყიდვისა და საარჩევნო ფულის მსხვერპლი. მეცნიერები კატეგორიულნი არიან მოსაზრებაში, რომ დღეს არ არსებობს პოლიტიკური ძალა. დღეს არ არსებობს პოლიტიკური ძალა. ერთი წლის წინ წემდე მეცნიერები ამას ყველა პოლიტიკურ პარტიას გაბედვა უნდა და ამის დაწერას. კატეგორიული არიან მოსაზრებაში, რომ დღეს არ არსებობს პოლიტიკური ძალა, რომელსაც კონსტიტუციური უმრავლესობით გამარჯვების შემთხვევაშიც კი შეეძლება სისტემური ცვლილებების განხორციელება, რადგან სამგვდრო სასიცოცხლო პოლიტიკურ დაპირისპირებებთან ერთად პოლიტიკურ პარტიათა უმრავლესობა შიდა და გარე ვალდებულებებითაა დატვირთული. ასეთ პირობებში არსებული სისტემის ჩატარებული არჩევნების შედეგებით ძალიან დიდი ალბათობით მივალთ ქუჩის აქციებამდე ან დიქტატურისკენ მიმოვალ საშიშ მშვიდობამდე, რაც ნებისმიერი პოლიტიკური პარტიის გამარჯვების შემთხვევაში უმოკლეს დროშია მოსალოდნელი. აი, ერთ წელზე ნაკლებია, რაც ეს წერილი დაიწერა და გამართა თუ არა ყველაფერი. მეცნიერებს აქვთ გამოკვეთილი პოზიცია. დღეს არსებითია ბრძოლა არა ძალაუფლებისათვის, არამედ მართვის სისტემის შესაცვლელად. ეს კიდევ უფრო მეტად გაამძაფრა იმ ვითარებამ, რომელშიც აღმოჩნდით გლობალური პანდემიის გამო და გვიწევს ცხოვრებამ ახალი მსოფლიო წესრიგის პირობებში. სისტემურ ცვლილებებზე პასუხისგებლობა უნდა ავიღოთ ყველამ, მეცნიერებმაც, ინტელექტუალურმა ელიტამ, პოლიტიკურმა პარტიებმა, და ეს პროცესი უნდა წარიმართოს ხალხთან კავშირში. აქ პრინციპულია ერთი: ეს უნდა მოხდეს პოლიტიკურ პარტიათა ხელისუფლებაში მისვლამდე. ჩვენ ჭირდება სისტემა, რომელიც არ დაუშვებს ქვეყნის სათავეში ძალაუფლებისა და ფულის მოყვარული ხელისუფლების მისვლას, ისე როგორც ეს გააკეთეს ამერიკის შეერთებულმა შტატებმა და სხვა დემოკრატიულმა ქვეყნებმა. მეცნიერთა პოზიცია ურყევია: საქართველოს ხელისუფლება არის ის, რომელიც იცავს ადამიანის ბულებით უფლებებს, სიცოცხლის უფლებას, სიტყვის უფლებას, საკუთრების უფლებას და უკეთესი ცხოვრებისაკენ მისწრაფების უფლებას. ხელისუფლება უნდა იყოს იმის გარანტი, რომ სიცოცხლის უფლებიდან გამომდინარე შეუქცევადად უზრუნველყოს თითოეული ადამიანისათვის საცხოვრისი, საარსებო მინიმუმი, ჯანმრთელობის დაცვა და განათლების მიღება. ჩვენ ყველანი უნდა შევთანხმდეთ იმაზე, რომ ხელისუფლება, რომელიც ამას ვერ აკეთებს, კონსტიტუციაზე მაღლა აყენებს საკუთარ თავს
და პრაქტიკულად არ არის ამ ქვეყნის ხელისუფლება. აი ვაშკაცობა რას მოაწერეს ხელი ადამიანებმა. მეცნიერები თავარ ამოცანად თვლიან ინტელექტუალური პოტენციალის მოქმედებაში მოყვანას, ქვეყნის შესაძლებლობათა მაქსიმუმზე ორიენტირებული მართვის სისტემის შექმნას და არნახულად დარღვეულ თაობათა ერთიანობის აღდგენას, დაპირისპირების პოლიტიკიდან თანამშრომლობის ჰარმონიზაციაზე გადასვლას და თანამშრომლობას კაცობრიობის მიერ შემუშავებული პროგრესულ პრინციპზე დაყრდნობით, თავარში ერთობა, სადავეში თავისუფლება, მაგრამ ყველაფერში სიყვარული. ამ მიზნით მეცნიერები გვთავაზობენ: პირველი, ეროვნული თანხმობის პარლამენტის შექმნას, სახალხო პარლამენტის შექმნას, რაც ნიშნავს ამ ეტაპზე დროებით 2 ან მაქსიმუმ 4 წლით უარის თქმას პარტიულ პარლამენტზე და პროფესიონალთა პიროვნებათა პარლამენტის შექმნას. პარტიები თანხმდებიან ერთიან საპარლამენტო სიის შედგენაზე, რომელიცში უნდა შევიდნენ მაღალი რეპუტაციის პროფესიონალები, გაცილებით მეტი რაოდენობით, ვიდრე ას არჩევია, რათა ხალხს ჰქონდეს საშუალება გააკეთოს არჩევანი. ასეთივე წესით უნდა წარიმართოს მაჟორიტართა არჩევნებიც. მეცნიერებს შესაძლებლად მიაჩნიათ, რომ პოლიტიკურ პარტიათა ლიდერებს თუ არიან ამისთვის ზად, დააყენონ თავიანთი თავი მხოლოდ მაჟორიტარულ საარჩევნო ოლქებში. მეორე, სამეცნიერო მიმართულების ყველა ინსტიტუტისა და დანაყობის ჩართვით, უნივერსიტეტების ზოლის გამოკვეთით, საქართველოს მეცნიერებათა აკადემიისა და დარგობრივი მეცნიერებათა აკადემიის პატრონაჟით ჩამოყალიბდეს ქვეყნის განვითარების დეტალური პროგრამა. ეს უნდა იყოს ქვეყნის პოტენციალიდან გამომდინარე შესაძლებლობის მაქსიმუმზე მუშაობის პროგრამა. ხალხი აირჩევს პროფესიონალებს და ამტკიცებს მეცნიერთა მიერ შემუშავებულ პროგრამას. 2 წლის თავზე ტარდება მდობის რეფერენდუმი და თუ მოსახლეობა დარწმუნდება, რომ მის მიერ დამტკიცებული პროგრამა სრულდება, გაუგზელებს ვადას პარლამენტს, თუ არადა ცხადდება ახალი საპარლამენტო არჩევნები, დეპუტატები უნდა წავიდნენ სახლში. მესამე, ამ პერიოდში განსაკუთრებული უნდა იყოს პარტიების როლი, რომლებიც არ იქნებიან პარლამენტში, მაგრამ ერთიანდებიან პოლიტიკურ პარტიათა ასამბლეაში, სახელწოდება პირობითია, სადაც მიმდინარეობს შეთანხმება ხალხის ინტერესების გამომხატველი კონსტიტუციის, ქართულ დოქტრინის და ყველა იმ პროგრამული კანონპროექტთან დაკავშირებით განათლების პრიორიტეტულობა, საფინანსო და ეკონომიკური სისტემების დეცენტრალიზაცია, საბანკო სისტემის რეფორმა, ბიზნესის მხარდაჭერა დაკავშირებით, რომელთა მიზანი უნდა იყოს ქვეყანაში კონკურენტული გარემოს შექმნა და ადამიანის დაცულობის უზრუნველყოფა. პოლიტიკურ პარტიათა ასამბლეის ერთ-ერთი უმთავრესი ფუნქცია უნდა იყოს ის, რომ ელექტორატმა რეალურად დაინახოს, რომელი პოლიტიკური პარტიას აპოზიცია აქვს და რას წარმოადგენს საერთოდ. ეს რეალურად მართვის ახალ სისტემაზე გადასვლა, რის გარეშეც ქვეყნის წინსვლა პრაქტიკულად წარმოუდგენელია. მეოთხე, იქმნება სახელმწიფო კაცების, ილია ჭავჭავაძის გამოთქმა, სახელწოდება პირობითია, საგრებულო. მისი შექმნის იდეა ეკუთვნის საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს უწმინდესა და უნეტარეს ილია მეორეს, რომელმაც ეს იდეა 2010 წლის შემოგზავაზა ჩვენი სამშობლოს ისტორიისა და მსოფლიოს დემოკრატიული ქვეყნების გამოცდილების გათვალისწინებით. საქართველოს პატრიარქსა და მეცნიერებს მიაჩნიათ, რომ ქვეყანას ხავს სუფთა წარსულის, ეროვნული აზროვნების და ზოგად საკაცობრიო იდეალების ერთგული უფროსი თაობა, თაობის არაერთი წარმომადგენელი, როგორიც არის, იყო და ბატონი ანზორ ერქომაიშვილი, რომელთა ერთობას სასიკეთო გავლენის მოხდენა შეუძლია როგორც ხელისუფლებაზე, ასევე ქვეყნის ცხოვრებაზე საერთოდ. ასეთი ინსტიტუტის შექმნა კიდევ უფრო დაგვაახლოებს ჩვენს აფხაზ და ოს ძმებთან, ვისთვისაც განსაკუთრებულად ღირებულია უხუცესთა გავლენა ქვეყანაში მიმდინარე პროცესებზე. პოზიცია საერთოა ქვეყნის ეროვნულ და სახელმწიფოებრივ ინტერესებთან დაკავშირებით. ყველა გადაწყვეტილება ხელისუფლებამ სწორედ ამ ინსტიტუტის მოსაზრებათა გათავისუფლებით, ამ ინსტიტუტიდან დათანხმებით უნდა მიიღოს. ჩვენ სრულად ვიზიარებთ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქისა და მეცნიერთა პოზიციას, დარწმუნებული ვართ, თქვენს იგივე აზრი გაქვთ, რომ ამ გეოგრაფიული, ბუნებრივი, ადამიანური და ინტელექტუალური რესურსების და პოტენციალის ქვეყანაში დანაშაულია ასე ცხოვრობდეთ. ჩვენ წინაშე დგას 2 შესაძლებლობა: ვიბრძოლოთ საკუთარი გამარჯვებისთვის, რათა კრიზისი კიდევ უფრო მეტად გააღრმავებს, ან ერთად გავიმარჯვოთ საქართველოსთვის. დარწმუნებული ვარ, ჩვენ მეორეს ავირჩევთ და ეს იქნება სწორედ ახალი პოლიტიკური განზომილება. აეს მიმართვა პარტიებს.
ამ მოსაზრებების ვაყალიბებთ მეცნიერთა მიერ შემუშავებულ პროგრამებზე დაყრდნობით და იმ ადამიანთა უმრავლესობის სახელით, ვინც ხელი მოაწერეთ დამოუკიდებლობის აღდგენის აქტს. ჩვენ უნდა ვიბრძოლოთ საქართველოში იმ განწყობისა და იმედის დასაბრუნებლად, რომელიც სუბევდა დამოუკიდებლობის აღდგენის რეფერენდუმის დღეს, როცა დეპუტატები ხელს ვაწერდით დამოუკიდებლობის აქტს. ბატონო ბიძინა, ყოველი ერის ცხოვრებაში დგება მომენტი, როდესაც ხალხმა და ქვეყანამ უნდა მიიღოს ეპოქალური გადაწყვეტილება. ვფიქრობ, რომ დღეს სწორედ ეს მომენტი დგას ჩვენ წინაშე და ჩვენ პარტიებს შეგვიძლია მეცნიერებთან ერთად და წინა პარლამენტის წევრებთან ერთად ვიყოთ ამ პროცესის მთავარი ორგანიზატორები. ამ საქმეში განსაკუთრებულია თქვენი როლი. პირდაპირ გვინდა გითხრათ, დამოუკიდებლობის აღდგენის შემდეგ მიზან მიმართულად ბინძურდება ქართული პოლიტიკა. ის ბიზნესად იქცა, ებრძვიან ავტორიტეტებს, გაფეთიშდა ფული, სახელისუფლებო პოზიციებს იკავებენ ძირითადად ისინი, ვინც გამდიდნენ ხალხის გაღარიბების ხარჯზე. თქვენ გაქვთ ისტორიული შანსი, ბატონო ბიძინა, შეცვალოთ ეს სიტუაცია, გააჩანსახოთ პოლიტიკური სიტუაცია. დღეს კიდევ არის შესაძლებელი მეცნიერებთან და ჯანსაღ პოლიტიკურ ძალებთან ერთად გავაძლიეროთ პოლიტიკურ ასპარეზზე ძლიერი, წესიერი, ავტორიტეტული ნდობით აღჭურვილი ადამიანები და პროფესიონალები, ნასხვა დღეს გაბატონებული სოციალური დემაგოგების, ჩასაფრებულების და გაბარეტებულების. ერთხელ და სამუდამოდ დაუსვათ წერტილი სპეცსამსახურების გავლენას საარჩევნო და ზოგადად პოლიტიკურ პროცესებზე. დემოკრატიულია მხოლოდ ის ქვეყანა, სადაც მართავენ ინტელექტუალური, ეკონომიკური და პოლიტიკური ელიტის წარმომადგენლები. ვაღიეროთ, რომ ბიუროკრატიული და ძალოვანი სტრუქტურების, ელიტის მართველობამ ერთი კაცის პოლიტიკური გემოვნებით ხელისუფლებათა ფორმირების 30 წლიანმა პრაქტიკამ დამანგრეველი როლი ითამაშა ქვეყნის ცხოვრების ყველა სფეროზე, განსაკუთრებით ქართულ ცნობიერებაზე. და კიდევ ერთი, მსოფლიოს გამოცდილებიდან ცნობილია, რომ არაერთი ხელისუფლება, მათ შორის ბევრი თავიდან ხალხის ნდობით აღჭურვილი და პროგრესულად განწყობილიც, საბოლოოდ დაღუპა ტაშის მკვლელთა, დითირამბების მომღერალთა და ქამელეონთა გარემოცვამ. ეს საფრთხე დღეს რეალურად იკვეთება, თუმცა თქვენ გაქვთ სიტუაციის რადიკალურად შეცვლის შანსი. იმის შანსი, რომ ყოველგვარი პოლიტიკური მოღვაწეობის გარეშე დარჩეთ ქართულ ისტორიაში დიდი მასშტაბის პიროვნებად, როგორც მეცენატი და ბიზნესმენი პოლიტიკის გარეთ. ამ შესაძლებლობათა ხელიდან გაშვება დანაშაული იქნება საკუთარი ხალხისა და ქვეყნის წინაშე. დაიხსომეთ, ბატონო ბიძინა, დანაშაული იქნება საკუთარი ხალხისა და ქვეყნის წინაშე. გადავდოთ პირადი წყენა, სიმდაბლით დაუმაღლდეთ, გავიმარჯოთ სხვაზე კი არა საკუთარ თავზე, დავაჯეროთ საკუთარი თავი იმაში, რომ ყველანი საჭირო ვართ ამ ქვეყნისთვის, რომ ჩვენ სამშობლოს ერთი ადამიანის კი არ ხავს დასაკარგი. მთავარი წინას დამარცხება კი არა, არამედ ისაა, რომ უკეთესობკიცადმე შეიცვალოს ხალხის და ქვეყნის ცხოვრება. ყველაფრის და მით უფრო წინას უფრო უარყოფის გზა დამანგრეველია. ყველა ხელისუფლებამ რაღაცით დატოვა კეთილი და პოზიტიური კვალი, რასაც აღიარება და დაფასება უნდა. ყველა ხელისუფლებაში იყვნენ და არიან სახელმწიფოებრივად მოაზრონი ადამიანები, მათ პატივისცემით უნდა ვეკიდებოდეთ. ყოველივე ამის უარყოფა დანაშაულიცაა და საკუთარი თავის უარყოფისაკენ მიმავალი გზაა. თავისუფლება სიმართლეშია და ის არ არსებობს პასუხისმგებლობის გარეშე. არ შეიძლება ყველა მართალი ვიყოთ, ყველა კარგად მუშაობდეთ, ქვეყანა კი ასე ცხოვრობდეს. ეს წარმოუდგენელია, ეს შესაბამისად ტყუილია, ტყუით ყველა, ვინც მივიჩნევთ, რომ ვამბობთ სიმართლეს. სიმართლე კაცობრიობის გამოცდილებასთან, მეცნიერებასთანაა დაკავშირებული. მივენდოთ მეცნიერებს, მივენდოთ კაცობრიობის გამოცდილებას, მივენდოთ ჩვენს ისტორიას. უნდა დამთავრდეს ანონიმური და ერთპიროვნული გადაწყვეტილებების დრო და დაიწყოს სოლიდარული მოძრაობა ქვეყნის გადასარჩენად. გავერთიანდეთ არა ერთის, ან ერთმანეთის წინააღმდეგ, არამედ სამშობლოსათვის. გადადგით ეს ნაბიჯი, ბატონო ბიძინა, დრო ამას ითხოვს, ისტორია ამას დაგიფასებთ. ეს არის 12 ივნისი 2020 წელი. აი მეცნიერება, აი ხალხი, აი ვინ იყვანს ზორი რქომაიშვილი, აი ვინ არის არნოლდ გეგეჭკორი, აი ვინ არის რომან რურუა, აი ვინ არის გიგა ბათიაშვილი, აი ვინ არის ომარ მხეიძე, დივითოიძე,
აი ეს ხალხი ვინც ხელი მოაწერეს ამ იმას ყველაფერს, აი ვინ არის, აი რაგორი კარგი რამე შემოგთავაზეს თქვენ ამას. როდის მიწერეს ეს 12 ივნისი 2020 წელი? პასუხიც არ მიუღიათ. ვიმეორებ, ბატონმა ჯუმბერკოპალიანმა, უკეთილშობილესმა პიროვნებამ მიუტანა ყველას ეს ამის. დღეს იგივე საკითხი დგას. დღეს დანგრევა თუ გინდათ ისე პოლიტიკური ძალა ხელისუფლებაში. თუ პოლიტიკურ ძალებს ოდნავი პასუხისგებლობა გააჩნიათ მეცნიერებთან დათათბირებით, მე არ ვამბობ რომ ეს და სხვა არა, პირიქით დავჯდეთ და დავილაპარაკოთ და ქვეყნის გადარჩენა არის პროფესიონალთა პარლამენტში. მე ხო ვერ მოხვდები იქ? მე ხო არ ვამბობ რომ მე უნდა მივიდე? ჩვენ ხო არ ვამბობთ რომ პარტიები უნდა? ჩვენ ვამბობთ რომ პარტიებმა გავაკეთოთ დიდი საქმე, როგორც ამერიკაში მოხდა, რომ მთავარი დოკუმენტები დავწეროთ, ვიდრე მივსულვართ, რომ მივდივართ პარლამენტში და მერე რომ ვცვით კონსტიტუციებს და მერე რომ ვიღებთ კანონებს. ეს ყველაფერი არის საჩვენოდ და არა საქვეყნოდ. ამიტომ კარგად დაალაგეს მეცნიერებმა დიდი პროფესიონალები, მერე დაიწყო ძებნა და გამოკითხვა რომ დაიწყო ხალხის სიაც გამოქვეყნდა. უამრავი ადამიანი ისეთი დაიწერა შიგ, აი ვინ არის რომ ამბობდნენ ხალხი? ჩვენ ვამბობთ გამოცდილი ხალხი კი არ იყოს, გამოცდილი, ძალიან საინტერესო, ძალიან კარგი, ძალიან ისეთი პიროვნებები. და მაგალითად იქ იყო საუბარი იმაზე რომ პარლამენტის თავმჯდომარედ მეცნიერებში პირდაპირ იყო, ლადო ჭანტურია მოგვეწვია. აი ეს ყოფილიყო სიის სათავეში და გვეთქვა რომ აი ესეთი ხალხი გვინდა ჩვენ. თვითონ სულ არ უნდა შეიძლება, მაგრამ ასე არ არის, ვის უნდა და ვის არ უნდა. აქ ლაპარაკი არის იმაზე რომ რა თქმა უნდა კარგ ადგილზეა, ძალიან მნიშვნელოვანია ყველაფერი, ქვეყანა გვენგრევა თავზე. ჩვენ ვამბობთ ყავს ქვეყანას ძლიერი პროფესიონალები, გამოცდილების მქონე პროფესიონალები. პარტიებს არ შეუძლია, დღეს პარტიებში არის გეუბნებით ზნეობის დეფიციტი და ზნეობრივ ადამიანებში პარტიების მიუღებლობა. დღეს პარტიებმა ჩვენ თავს მოგვახვიეს აი სოროსული განწყობის კანონი. თუ პარტიაში არ შედი, ხელისუფლებაში ვერ მოხვდები და ჭკვიან კაც პარტიაში შესვლა არ უნდა, ეს რას ნიშნავს? კანონი მიიღეს რომ მხოლოდ პარტიები შეიძლება მოხვიდე ხელისუფლებაში, პარტიაში არ მიდის ეს ხალხი. ამიტომ უძებნე ჩვენ ეს გზა. ესე იგი თავისთავად საქართველოს პარლამენტარებმა მიიღეს კანონი რომელიც ნიშნავს საქართველოში ცუდ ხელისუფლებას. ჭკვიან, ზნეობრივ, წესიერ, პატიოსან, უამრავ ადამიანს არ უნდა პარტიაში შესვლა. ესე იგი ვერ ხვდება პარლამენტში. ჩვენ შევთავაზეთ კომპრომისული გზა. დღესაც ეს დგას, დღეს უფრო მეტად. ხო არ გაითვალისწინეს, რაც დაწერეს მეცნიერებმა, არ აღმოჩნდა ყველაფერი მართალი. უთხრეს რომ ქუჩა იქნება, დაპირისპირება იქნება, ომი იქნება, ქვეყანაში არაფერი არ შეიცვლება, ძიმე მდგომარეობა იქნება, უარესად წავა ყველაფერი. გამართლდა? ყველაფერი ხო ისე წავიდა? მეცნიერები რატოა ძლიერი? იმიტომ რომ მეცნიერები აყალიბებენ, ანალიზს აკეთებენ ქვეყანაში და მთელს პლანეტაზე მიმდინარე პროცესებზე და იქედან აკეთებენ ამ დასკვნებს. ბედნიერება რო ყავს ძლიერი მეცნიერება, ბედნიერება ყველაზე ნაკლები დაფინანსებით ყოფილ საბჭოთა ქვეყნებში საქართველოშია მეცნიერება. ამ ხალხმა, ამ ხალხს ეყო პროფესია, აი ღირსება, ეროვნული ღირსება და არ მიატოვეს თავისი საქმე, არ მიატოვეს და მუშაობენ არიან, ამიტომ არ დავაფასოთ ეს ხალხს. რა თანამეობას გთხოვენ? პრემიერ-მინისტრობა უნდათ, პრეზიდენტობა უნდათ თუ რა უნდათ? ეხლა იმას რა ქვია, რამას გახოგიძეს ეხლა, რომელი უნდათ გამარკვიეთ? რომელი უნდა თენგი ჯალიაშვილს? დღეს რო საუბრობდით, რამდენიმე პიროვნება კურში მეუბნებოდა, ვინ არის ეს გენიოსიო რო საუბრობდა იქ? ვინ არის? 22 წელი ინსტიტუტის დირექტორი იყო, ბიოლოქიმიკოსი, აქ არაფერს არ ეკითხებიან და დღეს გვაჩვენა დოკუმენტები 500 მეცნიერი სოფლიოს მასშტაბით რა წერილებს წერს და როგორ წერილებს უკვე როგორ ეთანხმებიან ყველაფერში. და აგერ გვყავს ეს კაცი, აბსოლუტურად არავითარ ყურადღება რა ამას დეპუტატობა უნდა თუ რა უნდა, ამას უნდა შეცვლილი ქვეყანა, მეტი არაფერი. და ან ჩვენ ეს არ გვინდა? ჩვენ გვინდა მადამა იცო ეს პოლიტიკოსები და პარტიები, როგორც გითხარი ტელევიზიები დაძლევენ პოლიტიკოსებს. ერთი ორი თვე მიატოვეთ რა, ხალხო მიატოვეთ და მიადეგეთ რა ჭკვიან ადამიანებს და კითხეთ აზრი რა. კითხეთ აზრი. და უთხარით ქვეყნის გამოყვანა შეიძლება თუ არა, მდგომარეობ დასვით ესენი. დღეს ერთი პიროვნება უნდა თქვა ხმა, მაგრამ შეიძლება უსმენს ამ გადაცემას. აი იმაზე მიშა მესხი, მესხი ძალიან
მესხების ოჯახს თვითონ ძალიან კარგი პიროვნება სატელევიზორზე უყვებოდი ამაზე ყველაფერს უთხარი იმ ხალხს ველაპარაკებოდი რომ ეხლა მოდივარ მეცნიერთა შეხვედრიდან არ შემიძლია მეთქი აი ისეთი აღთოვანებული ვარ და როგორი იმედი თვარ მეთქი რომ აი როგორ შეიძლება ამ ქვეყნის შესვლა როგორ შეიძლება რომ რაღაც მართლაც განსაკუთრებულად ცხოვრობდნენ რა ხდება ეს ქვეყანაში როგორ ჩაიგდეს ამ აფიოზებმა ხელში და არ თმობენ მეთქი ამ იმას ყველაფერს უნდა გამოგვლიჯოთ ქვეყნი და რომ მოისმინეს ესენი ეს მეუბნება რომ კი მაგრამო თქვენ ჩაუმითვალა რამდენიმე გვარი იმედზე ვიღაც ესენი არ გიწვევენ მე ვთხარი აი თქვენ მოსინჯეთ და მითხრა რომ მე ყველას დავილა აი ნახავთ ხო ისაკაძეს ხომ ველაპარაკე და უთხარი რომ გამოგვიყვანეთ აი მეგობარი ახლობელი მე მეუბნებოდა რა შენ ხარ რაღაცა და არაფერი დავალებებს ასრულებენ ტელევიზიები ერთი იმანიკი და მეორე იმანიკი და მესამე იმანიკი და მეოთხე იმანიკი და მეხუთე იმანიკი და ემსახურება იმის ინტერესს არავითარი ამ ქვეყანაში არავი აი მართლაც ყველამ აი ვინც მიუმართავ ამ ხალხს და მიუმართავ იმ ქართული ერთობის დარბას ვინც დავჭით აი თუნდაც ბატონი აზორ ერქომაიშვილი ერთ-ერთი იმ ქართული ტივის დამფუძნებელი აი ყველამ უნდა თითოლარი ყველამ რო გავიღოთ საქართველოს ყველა მოქალაქე საქართველოს ეკნება ერთ მართალი ტელევიზია ერთი მე რომელსაც ოცნებობდა მერა ბერძენიშვილი ამ აზიმით წავიდა ბატონი ანზორ ერქომაიშვილი ბოლო შეხვედრა ტელევიზიის მომავალთან დაკავშირებით რომ მიიწვიეს ხალხი მე ნახე ამ გადაცემაში მონაწილეობდა რომან რურუა და ნახე ანზორ ერქომაიშვილი როგორი სიტყვა თქვა ბატონმა ანზორ ერქომაიშვილი აი როგორი ტელევიზია ჭირდება აი თბილი ეკრანით ასე ამბობდა თბილი ეკრანით ადამიანური ეკრანით სახენ უნდა კარგეთო ყველაფერიო და თქვა რომ მე მზად ვარ რომ ყოველ თვიურად გავიღო რაღაც გარკვეული თანხა არ მაქვს მე დიდი ფული, მაგრამ 150 ლარს მედავდებ. ყოველთვიურად ამას ამბობდა ანზორ ერქომაიშვილი. აი ასეთი რამ უნდა ყველა ძლიერ და ჭკვიან ადამიანს რომ გაკეთებულიყო ეს. აი რა ვქნათ, როდესაც კიდე ერთხელ ვიმეორებ, არავითარი უკან დახევა იმაზე რაც ქართულთანაა დაკავშირებული. არავითარი კომპრომისი. არავისთან ჩვენ არ გჭირდება არ დესტრიქციული მოქმედება და არავითარი აი ყოველგვარი ქუჩის გარეშე ინტელექტუალურად შეიძლება ისე გამოხატვა პროტესტის რომ თენი მსოფლიო ლაპარაკობდეს რომ აი ცივილიზაციის სათავეებთან დგომი ქვეყანა აი ცივილიზაციის წვერვალზე დგომი ქვეყანა აი საქართველო ნიმუში პოლიტიკური კულტურის და აი პოლიტიკური ელიტის თუნდაც ხომ უნდა იყოს ამის ისა და არა გინება არა ლანძღვა ხელის ისე ჩვენება რომელიც დღეს ნახეთ დედის გინება და რაღაც ამის ისა ეს ხო კატასტროფაა ეს ხო ტრაგედიაა ყველაფერი ვის უნდა ესეთი რა საპატრიარქოს გვერდით დღეს ბატონი ვოლსკი აკეთებს ამ ხელს საპატრიარქოს გვერდით მარტვის დროს ხალხო ვიცნობ კარგად ახლობლები ვართ მაგრამ ქვეყანაა ჩვენი თქვენ სახე უნდა იყოთ ყველაფრის მოთმინება მე დღეს მომწერა ერთმა პიროვნებამ ჰოლანდიიდან გედას გაგინებსო და როგორი წერილი დაუწერიო და მე ვთქარი დაჟილია უკვე ის პიროვნება არის დაჟილი და უნდა ვილოცო იმისთვის და რა იმან რო უპასუხა ბიძინავანიშვილის შვილმა რო დედა შემაგინებდა ამის იმას ასე არ არის ბიბლია ასე არ არის ავადყოფია ის თვითონ ვინც ამას აკეთებს ეხლა შენც ავადყოფი ხდები როდესაც შენც აგინებ იქეთ და ერთი ავადყოფის ნაცვლად მივიღეთ ორი ავადყოფი უკვე და მე მინდა ის გავაჯანსაღო და არამეს დაავადყოფთე ამის გამო სხვა რამეა საჭირო სხვა რამე დღეს გითხარით მე რომ აი დავასრულებ მეთქი და აი ბოლო მომენტი გუშინ პირველი აპრილი იყო მე დაბადდა რამდენიმე პიროვნება მომილოცა და ნუ ამიტომ ამბობ რომ პასპორტში მიწერია რომ 1 აპრილს ვარ დაბადებული. ჩემი დაბადების დღე არ არის 1 აპრილი 20 ივნისი. ის უბედ დღე რო იყო, აი სწორედ ის დღეა, 20 ივნისი. რაც მოხდა ჩვენთან აქ 20 ივნისი, მაგრამ პირადგან მომილოცეს და ძალიან ცნობილმა პიროვნებებმა ისე წერილი დაწერა ბატონმა რეზობალანჩივაძემ რომ ჩემთვის ალბათ მაგრამ რატომ ვამბობ ამას? სულ ფიქრობდი რომ ნუ გასაგებია ახლა რისთვისაც სულ ფეხბურთს თამაშობდი, სკოლაში ადრე უნდა შევსულიყავი, რაღაც იყო და ნუ აი რამდენიმე თვით ადრე თუ და უფრო მეტი რაღაც სხვაობა ეფცელზია, რომელზეც არის შეტანილი ენ ცვლილება, მაგრამ სულ ფიქრობდი რატო ეს ასე მეთქი და დავწუნდი ამაში 1997 წლის 1 აპრილს. 1997 წლის 1 აპრილს დავიბადე ხელახლა. რამდენიმე ავარია ხომ მოხდა და რაღაც, მაგრამ დავიბადე ხელახლა და გეუბნებით რატომ არის რას ვწვევი ახლა მე. რომ არ მოისმინეს, აი იმასთან დაკავშირებით, თორე სხვა რამეზე არ არის აქ საუბარი. მე გამოვდიოდი და ვამბობდი რომ საზღვრის გახსნა და თურქეთიდან პროდუქტების შემოტანა, ფათოღრი ფქვილი და ქათმის ხორცი ესენი ყველაფერი ეს ავადყოფობას გამოიწვევს ქვეყანაში და საქართველოს ეკონომიკას დაანგრევს.
და ვასაბუთებდი ამას და გამოვაქვეყნე გამოვედი პარლამენტის სხდომაზე ჩვენთან აი ორპალატიანი სათათბირო სხდომაზე და დავასაბუთე რომ ეს იყო საქართველოს მომავლის უბედურება და ასთან აბაშიძეს ვებრძოდი ამით ბატონ ოტია ესელიანთან ერთად რომ მოისმინეს ბატონმა ოტია ესელიანმა მითხრა რომ გიდგევარ გვერდითო და მე და ბატონი ოტია ესელიანი ვიდექით და რომ შემოქონდა რამე საზღვართან გავაკეთეთ იმერეთის საზღვართან გავაკეთეთ ისა რომ არ შემოსულიყო ჩვენთან ფათოღლი ფქვილი და ოცლარად უმაღლესი ხარისხის ფქვილი პენსიონერებისთვის მიქონდა სახლში ოცლარად 50 კილოგრამიანი 50 კილოგრამიანი ფქვილი სახლში მიქონდა ოცლარად ბევრთან ბატონი ოტია ესელიანი და მეც და მთელი ინტელიგენცია 100 წელი შეუსულდა ამ დღეებში ბატონ სიმონ არველაძეს და მინახავს ბატონი სიმონ არველაძე რომელიც ამ ფქვილს და იმას არიგებდა ცნობილი ხალხი რომ გამთპარი იყო საზოგადოება მე მინდა მასაც მიულოცო და აი დამიდასტუროს 100 წლის კაცი ეს და იმ დღეს 1 აპრილს ნუ აი ეს გადაწყვეტილება რომ მივიღე მთელი საქართველოს ბაზრობები შეიკრიბა და ქალბატონი დოდო შელიას სახელით პარლამენტის წევრი იყო ბატონმა მიხეილ სააკაშვილმა და მოქალაქეთა კავშირმა შემომითვალა შეცვალა ეს გადაწყვეტილება მე მივიღე გადაწყვეტილება რომ არ უშვებ ქუთაისში ბაზრობებს ინფორმით როგორიც არის და არ შეიძლება ბაზრობაზე გაიყიდოს ბაზრობაზე ვამბობდი რომ მხოლოდ ქართული პროდუქცია სხვა ყველაფერი უნდა იყოს შემოწმებული თორე ისე წარმოუდგენელი ავადმყოფობა მოვა ქვეყანაში არც ერთმა გაზეთმა ეს რესპუბლიკურ მარ გამოაქვეყნა ეს დოკუმენტი რეზო ჩხეიძე ჩამოვიდა თბილისიდან წამოიღო ეს და ნახეთ გაზეთი აი რომელიც გამოდიოდა მაშინ ქართული ფილმი ამ 1997 წელს გაზეთ ქართული ფილმის ერთ-ერთ ნომერში ჩვენ საიტზე დევს ეს წერილი გამოაქვეყნეს წერილი წაიღო და თქვა იქცევა ქვეყანა თუ ეს მართალია და მიმართა ხალხს გამოვიდა ტელევიზიითაც მაშინ მე მგონი სადღაც უთქვამშო ხალხო ან თუ ის ეს კაციო ან მოусმინეთ ამას რომ დაგექცევა ქვეყანა მე მაშინ მამკიცებდი ყების მრეწველობა რაც შემოგჭა განადგურდება მსუბუქრეწველობა რაც შემოგჭა განადგურდება ხეთხის მრეწველობა რაც შემოგჭა განადგურდება ყველაფერი განადგურდება მე ხელისუფლებას ვეუბნებოდი რომ მაღალი ტექნოლოგიების პარკი დღეს ვლაპარაკობს ბევრი აი ბატონი ვაშაძე და სხვა 97 წელში მიმართა ხელისუფლებას და უთხარი საავტომობილო ელექტრომექანიკური სატრაქტორო ამ ქარხნების ტერიტორიაზე მაღალ ტექნოლოგიურ პარკები გავაკეთოთ ევროპის შესაბამისად წავიდე წინ სწორედ აი მოქალაქეთა კავშირის ეს გუნდი და შემდგომ აცმოძრაობა რომ იყო ისინი წავიდნენ წინააღმდეგი და რა გააკეთეს 1 აპრილის ბატონმა ოტია ესელიანმა როდესაც დავით აღმაშენებლის პროსპექტი გავიყვანეთ თქვა რომ ამ პროსპექტზე დავრგავ საქართველოში ყველა იმას შემოვია რომ თელ საქართველოს და კარგ ხეხილს ნახავ და 1 აპრილს გადავწყვიტეთ კარგი ყოფილა იმ დღეს თუ ესე 1 აპრილს ვგავთ აი სწორედ ამას დავით აღმაშენებლის პროსპექტზე და ამ დღეს მირეკავენ აი უბრალოდ მეუბნებიან რომ დავიძრენ ავტობუსები საქართველოს მთელი რეგიონებიდან და მოდიან და ბაზრობების აქცია ეწყობა ქუთაისის მერიის წინ ნუ ახლა ვერც კი დავიჯერე და რა ურეკავ ბატონ სააკაშვილს მითხრა რატო არ დაიჯერეო ბატონი კობა დავითაშვილი აცხონოს ღმერთმა გამოვაგზავნეთო ჩვენ რომ აგი არის ამის ორგანიზატორიო ამას დაადასტურებს კავკასიის დირექტორი რომაც მე მიგვიწვია ამ სიმაში მაგრამ დღეს ვინ გიწვევს ვინ გალაპარაკებს იმიტომ რომ დღეს სიმართლის თქმა არ აწყობს არც კავკასიას და არც სხვა ტელევიზიებს და ნუ ახლა ცხადია რომ ბატონი ოტია იქედან მირეკავს ვიწყებთ მე ხარ დაიწყეთ აქ რაღაც აქცია იწყება და უნდა ვიყო ერთი 10000 კაცი შეიკრიბა გადაკეთეს ყველაფერი გზები მოითხოვენ ჩემგან განკარგულების შეცვლას განკარგულება გაზეთშია გამოქვეყნებული მირეკავს პრეზიდენტი მეუბნება შეცვალე განკარგულება მეუბნება არ შეცვლი მეუბნება თემური უბედურება მოხდება მზად ვარ მეუბნები არ შეცვლი რატო არ ცვლი მეუბნება მეუბნება ეს არის ქვეყნის დაქცევა რასაც თქვენ აკეთებთ კიდე კარგი რომ მოწმია ამის რომ ვეუბნებოდი რასაც თქვენ აკეთებთ რომ ამ ბაზრობებით ქართულ პროდუქციას ებრძვით საქართველოს ებრძვით საქართველოს ჯამხალხის ჯამთველობას ებრძვით და ჩვენ სამუშაო ადგილებს ვქმნით თურქეთში, ირანში და სხვაგან. მე არ მინდა ასე საქართველოში ცხოვრება. გამანთავისუფლეთ და შეცვალოს ახალმა მერმე ეს გადაწყვეტილება მეთქი. არ შეცვალე გადაწყვეტილება. მე უფე ცხუმ აფხაზეთის მთავარ ეპისკოპოსი მოვიდა ჩემთან მაშინ იმ დღეს რომ ნახა ეს ბევრი ხალხი, ნუ მე მაინც გონია რომ მას ურჩიეს რომ მოსულიყო ჩემთან რაღაცები ერჩია
მოვიდა მე მას უდიდეს პატივს ცემ და მოვიდა ჩემთან და მირჩია რო შეცვალე მან მოისმინა ბევრი რამ ისა ტელეფონზე ველაპარაკებოდი მათ შორის პრეზიდენტს არ შემცვლელი და მითხრა რომ უბედურება მოხდება მეთხარი ჩემს მიმართ მოხდება მეტი არაფერი მე მზად ვარ ყველა მეხვეწებოდა ყველა ად ყველა ხემძღვანელი ქუთაისში და ყველა შეცვალე შეცვალე არ შემცვალე გავედი და როცა მე უფე წავიდა უკვე რომ უკვე მიხვდა რომ მე არ შემცვლი მე უფე დანიელზეა საუბარი მე უფე დანიელი რომ გადის გარეთ ვაცილებ არ გამოხვიდეო მითხრა გავედი გარეთ იმ ხალხში და მე უფე დანიელი გაოცდა მე ამ ხალხს უთხარი პირდაპირ მე გამოვედი მზად ვარ ჩამკოლეთ რაც გინდა თქვენით მე საქართველოს დაღუპვის გადაწყვეტილების იმ გადაწყვეტილებას არ შემცვლი მე თუ შემცვლი ამ გადაწყვეტილებას ეს საქართველოს დაღუპვაა ერთი კაცი მაინც იყოს ქვეყანაში რომელმაც აი ამ დროს ეს გადაწყვეტილება მიიღო მეთქი ეს გადაწყვეტილება გამოქვეყნებულია კიდე ერთხელ ვიმეორებ რა გააკეთა მაშინ მოქალაქეთა კავშირის ეგრეთ წოდებულმა რეფორმატორთა ჯგუფმა ევროპაში მიჩივლა და ევროპის საანგარიშო წლის მოხსენებაში მოხდა ქუთაისი რომ მე ვებძვი თავისუფალ ვაჭრობას ესე იგი თურქეთის და ირანის და სხვა ქვეყნების თარას როგორ პროდუქტს რასაც არ ჭამენ ფათოღლი ფქვილი არ შეიძლება აგზალული იყოს დღესაც აგზალულია ანკარასა და სტამბულში არ შეიძლება გაიგინოს ქათმის კვერცხის ძებელი ქათამი არც დღეს და არც მაშინ ბარკალი არ შეიძლება ამერიკაში არ შეიძლება ბარკლის ბიზნესი ჩვენთან მოდიოდა ამას ვამბობდი პირდაპირ და ვეუბნები რა შვებით ხალხო რატო აკეთებთ ამას მეცნიერები მეუბნებოდნენ მე იმას რომ ქათამ ბარკალი ცუდი ყველაზე მძიმე რამ არის თუ სოფელში არ არის გაზდილი თუ ეს ვთქვათ ფერმებშია ქათმის ფერმებშია გაზდილი ეს ნიშნავს რომ ყველა ავადმყოფობა იქ არის და ამიტომ ეს არ შეიძლება რომ გაიყიდოს ვასაბუთებდით ამას ხო ვასაბუთებდით და ვეუბნებოდით ნუაკეთებთ ამას ნუაკეთებთ ამას არა არ დაიჟინეს და დაიჟინეს და მიჩივლეს ევროპაში როგორც გითხარით ევროპის ევროკავშირის ამერიკის და ევროკავშირის წარმომადგენლები მოიწვიე დაწვეს მე ეს ტელევიზიაში თორე რიონს უნდა კონდეს ეს თუ არა დაიციან ჩემიც დამიწვეს ყველაფერი და დამიზიანე ჩამოუშვეს წყალი ასე იგი მოიწვიე როგორც ამერიკის ასევე წარმომადგენლები და შევკრიბე პრესკონფერენცია პირდაპირ სატელევიზიო გადაცემით და მოუწოდებდი ხალხს მოდით ვისაც გაქვთ პრეტენზია იმ განკარგულებასთან დაკავშირებით რომ იხდნენ რომ მე უკან დამხევი არ ვიყავი ჟურნალისტები აი ქალბატონი ელისო კილაძეც იქ იყო მაშინ დღეს რომ ძალიან ყველა ტელევიზიაში გამოდის ერთხელ მაინც აცენოს მაგრამ ეხლა ასეთი რამის ხსენება არავის არ აწყობს რა თქმა უნდა და მე მათ უთხარი რომ გადაწყვეტილებაში რამე წერა გაზეთი გამომცემელმა გაყიდოს ჩემს მიზაღებში ყვავილი ვინც ყვავილს მოიყვანს გაყიდოს ჩემს მიზაღებში წყალი ვინც ჩამოასხამს გაყიდოს ჩემს მისაღებში მაგრამ ვინც ბიზნესად აქცია გაზეთი ვინც ბიზნესად აქცია ყვავილის ყიდვა იმასაც პრობლემებს უბნა თალაც ჰოლანდიიდან ჩამოგონდა მეუბნებოდი ჰოლანდიიდან ყვავილი ხალხო საქართველოში განსაჯეთ ყველამ მე ვლაპარაკობ 1997 წლის 1 აპრილზე მადლობა უფალს მე იმ დღეს გადავრჩი მადლობა ყველა იმ ადამიანს ვინც გარეთ იდგა მაშინ მე ვინც იყო ამის ავტორი ვინ იყო ეგრეთ წოდებული კეჩის ბაზრობა რუსული ბაზრობა რუსეთისგან ესენი იყვნენ შემდგომ და დღესაც არიან ესენი ნაცმოძრაობაში რუსებისგან იყიდეს კაპიკებში ვებძოდი ბატონი თემურ გიორხელიძე დავნიშნე კომისიის თავმჯდომარე თუ იქნებ წამოგვეღო სასამართლოში სადარ უჩივლე და აქ ბატონი მიხეილ სააკაშვილი და ესენი დაუდგნენ მათ იმათ რა ქვია დამცველებად დაუდგნენ აქ თბილისში და ყველა სასამართლო ძამაგებინეს მე რომ მინდოდა რომ ეს კეჩის ბაზრობა და დღეს ხალხს იქაც რო შევდივარ მეუბნებიან თქვენ გვებძოდით და როგორ მდგომარეობაში ცხოვრობს ხალხი ესე იგი მონები ისეთი მდგომარეობა ჩით ამას როგორ უშვებთ ამ ქვეყანაში მე ვამბობ ერთ რამეს იმ დღეს მე გავიმარჯვე უბრალოდ იმით რომ არ დავხიე ჩემი განკარგულება არ შემცვალე ჩემი განკარგულება და დამარცხდა პრეზიდენტი იმ დღეს როგორც უთხარი შემდგომში მე მას რომ იგივე გადაწყვეტილება არ მიიღო მან მე ვამბობ დღეს ხმამაღლა თუ ამ გადაწყვეტილებას რომელსაც მეცნიერები გვთავაზობენ ჩვენ რომ სახალხო პარლამენტი პროფესიონალთა პარლამენტი
პიროვნებათა პარლამენტი. თუ ჩვენ არ ავირჩევთ ასეთ პარლამენტს, ჩვენ კიდევ უფრო უარეს მდგომარეობაში ვიქნებით. დღეს ვინმე მომითხრას, რომ თეთრები იმარჯვებთ და თქვენ იქნებით სულ მარტო პარტიაო, თუ ეს ასე რო იყოს, ერთი წევრი არ იქნება პარტიის ჩვენი შიგ, მაგრამ მე ვამბობ, რომ არ შეიძლება დღეს დაპირისპირებული ძალებიდან რომელიმე გამარჯვებული იყოს. არ შეიძლება დღეს რომელიმე პოლიტიკურმა ძალამ ხელში აიღოს ძალაუფლება. დღეს საქართველოში დგას მომენტი. პროფესიონალები, სახალხო პარტია, სახალხო ძალა, სახალხო პარლამენტი, სახალხო მთავრობა არაფრის გამკეთებელი არ არის, არც ოცნება, არაფრის გამკეთებელი არ არის, არც ნაციონალური მოძრაობა, არაფრის გამკეთებელი არ არის, არც ერთი პარტია. რომელიმე სოიამის გაკეთება მდომებოდა, პასუხს მაინც მიწევდნენ მეცნიერებს. პარტია, რომელიც მეცნიერებას პასუხს არ წევს, თუნდაც არ იზიარებდეს, თუნდაც სულელურად თვლიდეს მის მოსაზრებებს, მაგრამ არ პასუხობს, მე მას არ თვლი პარტიად. ამ ქვეყნის პარტია არ არის ის. და თუ სხვა ქვეყნის პარტია ხართ, ემსახურეთ სხვა ქვეყანას. მე ვერ ვხედავ გამოსავალს გარდა იმისა, რომ მოусმინოთ მეცნიერებს, მე ვერ ვხედავ გამოსავალს გარდა იმისა, რომ დღეს ქვეყანას ჭირდება სახალხო პარლამენტი, პროფესიონალთა პარლამენტი, პიროვნებათა პარლამენტი. შექმნის წესზე შეგვიძლია ვისაუბროთ. დამღუპველია ის კანონი, რომლითაც ხელისუფლება ლაპარაკობს. დამღუპველია ის კანონი, რომლითაც საუბრობს ოპოზიცია დღეს, რომ ჩვენ გვაქვს განსაკუთრებული, იცოდეთ, ეს კანონი იცით რა არის. მხოლოდ პარტიებით არჩევა ხელისუფლებაში. ამ პარტიებში კი კარგ ხალხს არ უნდა შესვლა. და წარმოიდგინეთ, რადგან კარგი ხალხი არ შედის, ვირჩევთ ცუდ ხალხს, ხომ? შევცვალოთ რა ერთხელ ხალხო, ერთხელ მოусმინეთ რა მეცნიერებს. მოусმინეთ მეცნიერებს. ნუ ჩააქნევიებთ ამ ხალხსაც ხელს. დღეს უკვე რეალურად აი ეგერ ხვალ ვემეთხოვებით იმ კაცს, რომლის თავმჯდომარეობითაც მივიღეთ ეს დოკუმენტი. კონგრესი ის ხელმძღვანელობდა მაშინ. ანზორ ერქომაიშვილი. საქვეყნო კაცი, ეროვნული კაცი, მამულიშვილი. დაუბრდა საქართველო მისი წასვლით. ამ ხალხისადმი პატივისცემით ვიყოთ. მიმართავ ყველა პოლიტიკოსთა ხელისუფლებას. რო გარდაიცვლება კაცი, მე ნუტირი ვარ. ასეთ კარგ წერილებს ოგიგზავნიდათ სიცოცხლეში. მაშინ მოგესმინათ ამ ხალხისთვის. და იქნებოდა ძალიან კარგი. ვამთავრებ ბოლოს იმით, რითაც თავში და შვანაწილში კიდევ თქვი და მესამე თუნდა ხაზი გაუსვა. ჩვენ ძალიან ლოიალურნი გავხდით ეგრეთ წოდებული სოროსელების, ეგრეთ წოდებული მასონური ჯგუფების, ეგრეთ წოდებული ანტიკარგ გლობალისტების და გონია რომ იცით რა, ჩვენ აი უნდა ვიყოთ თვითონ არ გვინდობენ. არ გვინდობენ ბატონებო. ლამის ცოცხალი რო ვართ, აი ეს აღიზიანებთ. ჩვენ ვიყოთ კეთილად განწყობილი მადამე, მაგრამ უთხრათ, არა ბატონებო, თქვენ ნუ ხართ ასე და არ გინდათ. არ გინდათ ნუ იღებთ ამ ხელისუფლებას თქვენ დღეს, ვისაც ქართული საქმის კეთება უნდა ყოფილიყო სოროსელს, თუ ეხლა სოროშია, თუ სხვა ვინმეს, თქواس უარი არჩევნებში მონაწილეობაზე. ქვეყანას ვერ გადაარჩენს გარემდან მართული ვერც ერთი პოლიტიკური ძალა. ვინც არ უნდა იყოს ის. ქვეყნის გადარჩენა შეუძლია მხოლოდ ხალხის ნდობით აღჭურვილ პოლიტიკურ ძალას. ფულით მოსული პოლიტიკური ძალა ქვეყანას ვერ გადაარჩენს, ქვეყანას გაგვიყიდის. ვინც ფული მოგცა, ის ქვეყანას გვიყიდის და ვიყიდიან ქვეყანას. დავფიქრდეთ. დავფიქრდეთ, ჩვენ ვთავაზობთ ხელისუფლებას, რომ არათუ დახეთ ეს დოკუმენტი, არამედ რეფერენდუმიც გავაკეთოთ, რეფერენდუმიც. რომ რადიო მეცნიერები ამბობენ, პარტიები ხო ამბობენ, რომ ვადამდელი არჩევნებიო. მეცნიერები ამბობენ, არჩევნები მხოლოდ და მხოლოდ ახალი წესით, პარტიების გარეშე, მაგრამ პარტიების მიერ დათათბირებით შედგენილი სიებით და ხალხის მიერ მიღებული გადაწყვეტილებით. და ამ სიაში ჯერ ქვეყანა დაინახავს, ვინ ვის მიცემს რეკომენდაციას, ვინ როგორ სია შეადგენს. ამით გაიზომება პარტია. და ვიმეორებ, ეს სიები ყველა პარტია უნდა წაიკითხოს თავის ქრილობაზე, დაგვანახოს ერთი მის წევრები ვინ არიან და წაიკითხოს ეს სია მყიანად და ვნახოთ როგორი იქნება მოსაზრება და ეს ფეისბუქზე მაინც მიდიოდეს პირდაპირი გადაცემით. ჩვენ ღია იმის მონაწილე ვართ. ქვეყნის ყოფნა არ ყოფნის საკითხია. დღეს როგორც იტყვიან, აი ქვეყნის ცხოვრებაში დადგა ნიშანსვეტი. ან მივდივართ ქრისტეს გზით, ან ბარაბას გზით.
ჩვენ უნდა ვიაროთ ქრისტეს გზით, დავით აღმაშენებლის გზით. ამაშია გამარჯვება. ესაა საქართველოს მისია. ჩვენ ამ მისიას, ამ მისიის შესრულებისთვის უნდა ვიყოთ მზად, თუნდაც საკუთარი სიცოცხლით. დიდი მადლობა და მაგრატ მინდა რომ ვიყოთ.